სალამი მშვიდობის. თქვენ წინაშეა სპეციალური გამოშვება. დღევანდელ გადაცემას ასე დავარქვი. არ შეგეშინდეთ. ასე კი დავარქვი გადაცემას და თქვენ გადაცემის მსვლელობისას მიხვდებით, რატომაც დავარქვი ასე, მაგრამ იმ პროცესებს რომ აკვირდები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ ვითარდება, როგორ შეიძლება რომ ადამიანს არ შეეშინდეს. რაღაცა ხდება, რაღაცა იწყება. რაღაცასთან გვაქვს საქმე და რაღაცა მოლოდინში უნდა ვიყოთ. სხვას რას უნდა ნიშნავდეს, თუნდაც ეს ფაქტი. დაკავებულია თავდაცვის ყოფილი მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს წევრი ლევან ხაბეიშვილი და მურთაზ ზოდელავაც დააკავა. ასეთია ჯერჯერობით დაკავებების სერია, რომელიც დაიწყო, ამასთან დაკავშირებით ერთი ანეკდოტიც გაჩნდა უკვე საზოგადოებაში. სუსო დაავალესო, რომ პაატა ბურჭულაძე დაეკავებინაო, მაგრამ მან შეცდომით ჯუანშერ ბურჭულაძე დააკავაო. ხო, ესე იგი შესაძლებელია პაატა ბურჭულაძეც დააკავა. რაც შეეხება ბურჭულაძეს, დაკავებულ ბურჭულაძეს და ზოდელავას, მოდი ცოტა ხნით გადავდოთ ეს ამბები და ახლა ვივხედოთ უფრო აქტიურ პერსონებს, პოლიტიკურად აქტიურ პერსონებს. ბატონი ხაბეიშვილი, რომელიც ახლა უკვე დაკავებულია. რატომ დააკავეს და რას ედავებიან მას? $200,000 ეკრება ყველას ჯილდო, ვინც ამხელს ამ რეჟიმს. ესე იგი, ბატონმა ხაბეიშვილმა ასეთი წინადადება წარმოსთქვა და არა ერთხელ. მან რამდენჯერმე გაიმეორა, ეს გაიმეორა სხვადასხვა ეთერში, სხვადასხვა ტელეარხებზე და არწმუნებდა ვიღაცას, რომ აი ამ შეპირებულ უზარმაზარ თანხას $200,000 მიიღებდა ის სახელმწიფო მოღვაწეები, რომლებიც მათ მხარეს გადავიდოდა. ეს არის ქრთამის შეპირება და ამის გამო ის უნდა დაისაჯოს. ასეთია ვერდიქტი, რომელიც სამართალდამცავებმა გამოიყენეს ხაბეიშვილის წინააღმდეგ. მაგრამ ნახოთ, როგორ განვითარდა მოვლენები და რას ამბობენ მისი თანამებრძოლები. ლევან ხაბეიშვილი საზოგადოების წევრებს ეუბნებოდა, რომ ყველა გედედეს თანამშრომელს, ან ნებისმიერ სხვა ძალოვანს, რომელიც არ აღმართავს ხელს მშვიდობიან პროტესტანტზე და რომელიც არ იმოქმედებს საქართველოს კანონმდებლობის წინააღმდეგ, არ იძალადებს ხალხზე. თითოეულ ასეთ ადამიანს თავაზობდა $200,000 როგორც ჯილდოს. დღეს აქ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით მე პირადად თინა ბოკუჩავა ვიმეორებ, რომ მას შემდეგ რაც ივანიშვილის რუსული რეჟიმი დაემხობა, დიახ, თქვენ მიიღებთ ჯილდოს $200,000 ოდენობით. აბატონო, ასე მოხდა გამეორება ამ ნათქვამისა, ამ დაპირებისა და თუ ამის გამო ხაბეიშვილი დასაჭერია, მაშასადამე ეს ქალბატონიც დასაჭერია. ეხლა დაველოდებით დაიჭერენ თუ არა ამ ქალბატონს, მაგრამ ამ ქალბატონით არ დაწყებულა და არ დამთავრებულა ეს საქმე. კიდევ გამოჩნდნენ სხვები, რომლებიც იგივეს იმეორებენ კი არა, ამ თანხას აორმაგებენ და ასე პირდებიან იმ ადამიანებს, რომელთა გადმობირებასაც ცდილობენ. ეხლა მე ანა წითლიძე ვაორმაგებ და $400,000 თავაზობ ნებისმიერ ძალოვანს, რომელიც არ შეასრულებს რეჟიმის დავალებას და რომელიც გადმოვა ხალხის მხარეს. ესეც ერთი დასაპატიმრებელი ქალბატონი. კიდევ ერთი. და შესაძლებელია კიდევ ბევრი გამოჩნდეს, მაგრამ ამასთან დაკავშირებით სამართალდამცავები მათ პასუხობენ, რომ პერფორმანსი თურმე არ ისჯება. მაგრამ ის, რაც ხაბეიშვილმა გააკეთა, ჩაიდინა, განაცხადა, ის თურმე პერფორმანსი არ იყო და ამიტომ უნდა დაისაჯოს. სად გადის ზღვარი პერფორმანსსა და არაპერფორმანსს შორის, ეგ ალბათ ძნელი გასარკვევია, მაგრამ ჯერჯერობით ასეთი ფაქტი გვაქვს. ხაბეიშვილი დაკავებულია, ხოლო ქალბატონები და არა მარტო ქალბატონები, რომლებიც იგივეს იმეორებენ, ანალოგიურ განცხადებებს აკეთებენ, ჯერჯერობით არავის დაუპატიმრებია და პირდაპირ აცხადებენ, რომ მათ დაპატიმრებას ამ განცხადებების გამო არავინ აპირებს.
აი ასეთი ვითარებაა. ახლა მოდით ცოტა სხვა კუთხით შევხედოთ ამ საკითხს. ხაბეიშვილი ამ განცხადების გამოა დაპატიმრებული თუ სხვა რაღაც შეიძლება იყოს. შესაძლებელია დაპატიმრების საფუძველი სწორედ ეს განცხადება იყოს, უფრო სწორად საბაბი იყოს ეს განცხადება, მაგრამ შინაარსი იქნებ სულ სხვაგვარია და სულ სხვა მიმართულებით მიდის. მაგალითად, აი ასეთი მიმართულებით. უკრაინაში კონსპირაციულად წინასწარ მოწყობილ სამალავებში ჩატვირთული ასაფეთქებელი ნივთიერება სუსმა საქართველოში იპოვა 2 კილოგრამზე მეტი ნივთიერება ჰექსოგენი, რომელსაც ძლიერი მოქმედება და გამანადგურებელი ეფექტი აქვს, სატვირთოში იყო დამალული. სუსის საგანგებო ბრიფინგიდან გაირკვა, რომ უკრაინიდან ასაფეთქებელი მოწყობილობით დატვირთული უკრაინული სანომრე ნიშნების მქონე სატვირთო მანქანამ რამდენიმე ქვეყნის საბაჟო პუნქტები გამოიარა. დანაშაულებრივი მარშრუტი ასეთია: უკრაინა, რუმინეთი, ბულგარეთი, თურქეთი და საქართველო. სარფის საბაჟოზე ტრაილერი გააჩერეს და შემოწმების შედეგად კასრებში ჩასხმული განსაკუთრებით საშიში ნივთიერება იპოვეს. ძღოლი დაკავებულია მასთან ერთად უკრაინის კიდევ ერთი მოქალაქე, რომელიც დავალების შესაბამისად საქართველოში დახვდა და კონსპირაციული ტვირთი უნდა ჩაებარებინა. აი ასეთი გახლავთ ეს ფაქტი. უკრაინიდან ჩვენსკენ მომავალი ასაფეთქებელი ნივთიერება, რომელიც რა თქმა უნდა კარგი საქმისთვის არ იყო გამიზნული, საქართველოში შემოდიოდა, თუმცა საბედნიეროდ ის აღმოაჩინეს და დააკავეს. არის თუ არა რამე კავშირი აი ამ ფაქტსა, ამ მოვლენასა და იმ დაპატიმრებებს შორის, რომელთა სერია უკვე დაიწყო საქართველოში. არ ვიცი, მე ამის მტკიცებისთვის არავითარი მასალა არ გამაჩნია, მაგრამ როგორც საქართველოს მოქალაქეს შემიძლია ვიფიქრო, ვივარაუდო, უფრო სწორად ეჭვი გამოვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია ეს ორი ეპიზოდი ერთმანეთს რაღაცნაირად უკავშირდებოდეს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ის რაც საქართველოში იგეგმება, ის რაც უნდა დატრიალდეს სახელმწიფო გადატრიალების სახით, ხელისუფლების არაკონსტიტუციური გზით შეცვლის სახით, ეს სადღაც ქვეყნის გარეთ იგეგმება. და რა კი ქვეყნის გარეთ რაღაცა იგეგმება, მაშინ ყველაფერ ამას შეიძლება მრავალი წახნაგი გააჩნდეს, მრავალი საცეცი გააჩნდეს და ერთ-ერთი სწორედ უკრაინა იყოს და იქიდან მომავალი სრულიად არასასურველი საშინელი ტვირთი იყოს, რომელსაც გეზი საქართველოსკენ ჰქონდა და საქართველოში შემოდიოდა. შესაძლებელია ეს ასე იყოს. მე ამ ეჭვს, ამ ვარაუდს გამოვთქვა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კიდევ ბევრი დეტალი გამოჩნდება. შესაძლებელია ბევრი დეტალი არ გამოჩნდეს, ვერ აღმოჩნდეს და შესაძლებელია რომელიმე ჩვენთვის ძალიან ცუდი შედეგი მოიტანოს. არაფერი არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ ფორსირებულად გვიტევენ. ამას აკეთებს დასავლეთი, ამას აკეთებენ დასავლური სტრუქტურები, ამას აკეთებენ დასავლური სპეცსამსახურები და არა მარტო სპეცსამსახურები, არამედ ამას აკეთებენ დასავლეთის პოლიტიკოსები და სახელმწიფო მოღვაწეები. სამწუხაროდ ეს დამალული უკვე არ არის, სამწუხაროდ მეთქი, იმიტომ კი არ ვთქვი, რომ დამალული არ არის, არამედ იმიტომ ვთქვი, რომ ეს ფაქტები არსებობს. ფაქტები, რომელიც დამალული არ არის და რომელიც, რა თქმა უნდა, დასაფიქრებელია, რა თქმა უნდა, საგანგაშოა. მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო ორგანოში იქ არსებობს ჰელსინკის ჯგუფი და რაღაც ისეთი სტრუქტურები, რომლებიც სულას არ არიან კეთილგანწყობილნი, არც საქართველოს მიმართ, არც ქართველი ხალხის მიმართ, არც საქართველოს ხელისუფლებისა და მთავრობის მიმართ, მაგრამ მათ ყავთ ერთი ჯგუფი, რომელთა მიმართაც ისინი კეთილგანწყობილნი არიან, იმიტომ რომ ის ჯგუფები და მათი წევრები სწორედ რომ არ არიან კეთილგანწყობილნი საქართველოს, ქართველი ხალხის და საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ეს ერთმნიშვნელოვნად ასეა და ამიტომ მე მინდა აი ამ ეგრეთ წოდებული მეგობარი აქტის განხილვასთან დაკავშირებით ჰელსინკის ჯგუფის წარმომადგენლები, როდესაც შეიკრიბნენ, აქედან გაჩვენოთ
გარკვეული ფრაგმენტები. თქვენთვის კარგად ცნობილი ბატონი უილსონი, რომელიც საქართველოს მოსისხლე და დაუძინებელი მტერია. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს ოცნების მთავრობამ გააყალბა არჩევნები საქართველოში, რომელიც საქართველოს რესპუბლიკის ხალხი მიჰყავს დიქტატურისკენ და ამ შემთხვევაში მათ დემოკრატიულობას უშლის ხელს და ასევე მისი მოკავშირეების წინააღმდეგ მიდის, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებისა, რომლებიც ძალიან დიდ მხარდაჭერას უჭერს თანამშრომლობას, თუნდაც სამხედრო თვალსაზრისით და positive without caveats. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პოზიტიური თანამშრომლობა, რათა საკუთარი თავი დაიცვან, ასევე დაიცვან დასავლური და ამერიკული ძალა და დემოკრატია. აი ასეთი გახლავთ პოზიცია ამ კაცისა, რომელმაც საქართველოში, სადაც მხოლოდ ოპოზიციური პრესა და ტელევიზია მოქმედებს, საქართველოში, სადაც ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას ყველაფრის უფლება აქვს მიცემული. საქართველოში, სადაც ჩვეულებრივ ადამიანს შესაძლებელია ძალიან გაუჭირდეს მისი პოზიციის გამოხატვა, მაგრამ აი ამ ჯგუფებს, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, პოლიტიკას მიტმასწინ ჯგუფებს დასავლეთის მეხუთე კოლონას და დასავლეთის ღია აგენტურას ყველაფრის უფლება აქვს. აი ამერიკიდან მოგზავნილ აი ამ სიბინძურას ყველაფრის უფლება აქვს. აი აქ ამ კაცმა ბატონმა უილსონმა აღმოაჩინა, რომ თურმე ავტორიტარიზმისკენ და ავტოკრატიისკენ მივექანებით. დღეს ვაკვირდებით არის სწორედ ამ პროგრესის უკან დახევა კორუფციული რეჟიმის მიერ ქართული ოცნება არის ძალაუფლებაში, როგორც ერთპარტიული მმართველი, რომელიც ოპოზიციის ლიდერებს აპატიმრებს, ფიზიკურად უსწორდება მშვიდობიან პროტესტანტებს, ასევე მედიას და საქართველოს მიყავს ავტორიტარული კონტროლის რეჟიმისკენ და ძალიან სწრაფად ისეთ კატეგორიაზე გადაყავს, როგორც ბელარუსის და რუსეთის ფედერაციის შემთხვევაში. აი ასეთი გახლავთ ამ კაცის პოზიცია, რომელიც ნებისმიერი ქართველისთვის გასაგებია, ვინც დღეს თუნდაც აი ამ გადაცემას უყურებს, რომ არის სიცრუე, რომ არ შეესაბამება სინამდვილეს, რომ ეს კაცი კადრულობს თვალებში ნაცარი შეაყაროს ქართველ ხალხს, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერსად ვერ გავექცევით. ამიტომ უნდა დავფიქრდეთ, რასთან გვაქვს საქმე. რა ხდება ჩვენს ირგვლივ და რას გვიმზადებენ ჩვენი დასავლეთელი მეგობრები. აი კიდევ ერთი მისი ნათქვამი. ქართული ოცნება ირჩევს, რომ ჩინური კომუნისტური პარტიის მიმართულებით გახსნას კარი ჩინური გავლენისა ქართულ ეკონომიკასა და ინფრასტრუქტურას და ძალიან მნიშვნელოვანი არის სამწუხაროდ შავი ზღვის პორტის გადაცემა ჩინეთის კომუნისტური პარტიისთვის ამ შემთხვევაში ამერიკულ ბიზნეს კარს უკეტავს სტრატეგიულად და ასევე საქართველოს მომავალს ისეთ რეჟიმში მოაქცევს, რომელიც წინააღმდეგობის ფარგლებში ექცევა და ამავდროულად ეს არის პუტინის საქმე, ეხმარება მოსკოვს, რომ თავიდან აირიდოს სანქციები, ასევე ნავთობის მიმართულებით და რუსეთის მიერ ჯერ კიდევ ოკუპირებულია საქართველოს ტერიტორიის 20%. ეს კაცი ერთდროულად დაესხა თავს ჩინეთსაც და რუსეთსაც. ანუ ეს კაცი გვირჩევს, რომ ჩვენ არც ჩინეთისკენ უნდა გავიხედოთ, არც რუსეთისკენ უნდა გავიხედოთ, მით უმეტეს ჩვენ არც ერთთან და არც მეორესთან არავითარი სტრატეგიული პარტნიორობა არ უნდა გქონდეს და ჩვენ მხოლოდ უნდა ვიყოთ ამერიკის შეერთებული შტატების მოიმედე. ჩვენ უნდა ვიყოთ იმის იმედად, რომ ჩვენ ოდესმე მიგვიღებენ ევროკავშირში ან ნატოში, ან ორივეგან ერთდროულად. ამისი იმედი ჩვენ მქონდა ძალიან დიდხანს, 30-35 წელიწადი ქართველი ხალხი ამ იმედით აცხოვრეს და ასულდგმულეს, მაგრამ შემდეგ ერთგანაც და მეორეგანაც კარები მოგვიხურეს და ახლა როგორც კი ჩვენმა ხელისუფლებამ და მთავრობამ სუვერენიტეტის რაღაცა ნიშნები გამოაჩინა და მისი დაცვა მოინდომა და მოისურვა, ჩვენ გვეუბნებიან, რომ იმასაც წაგართმევთ, რაც უკვე მოგეცითო. ეს არის უვიზო მიმოსვლა ევროპაში. ამასაც წაგართმევთო გვეუბნებიან, იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ ჩვენი დირექტივების,
ჩვენი დავალებების, ჩვენი ბრძანებების უსიტყვო შემსრულებლები. თუ კი სიტყვას შემოგვიბრუნებთ, ასეთ შემთხვევაში ჩვენ გამზადებული გვაქვს სანქციები, სასჯელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გვეუბნება დასავლეთი. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ლაპარაკია ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მის საკანონმდებლო ორგანოზე. ბატონი უილსონი ბრძანებს, რომ ქართული ოცნება არ გამოხატავს ქართული ხალხის ინტერესებს. კიდევ ერთხელ ცხადად უნდა აღნიშნოთ, რომ ქართული ოცნება არ წარმოადგენს ქართულ ხალხს. ქართველი ხალხი მასიური დემონსტრაციების ფორმატში აჟღერებენ საკუთარ ხმას, აჟღერებენ, რომ სურთ სუვერენიტეტი, დემოკრატია და დასავლურ მომავალზე დაბრუნება, რომელიც არის მშვიდობიანი და დღეს ეს არის მცირე ოლიგარქების ჯგუფი და ავტოკრატების მცირე ჯგუფი და არა ხალხის ხმა, არამედ ჩინურის კომუნისტური პარტიის და პუტინის მოსკოვის ხმა და ამ შემთხვევაში დიქტატურის რეჟიმი. ბატონი უილსონი დარწმუნებულია, რომ საქართველოში დიქტატორული რეჟიმი ჩამოყალიბდა უკვე. დარწმუნებულია იმაშიც, რომ საქართველოს მთავრობა და მმართველი პარტია ქართული ოცნება არ გამოხატავს ქართული ხალხის ინტერესებს, მაგრამ მაშ ვინ გამოხატავს ქართული ხალხის ინტერესებს? რა კი იზიცის, ვინ არ გამოხატავს ქართული ხალხის ინტერესებს? ბატონ უილსონს ისიც ეცოდინება, თუ ვინ არის ის, ვინც ქართული ხალხის ინტერესებს გამოხატავს. ეს არის მეგობარი აქტის მიღება და მიხარია და მადლიერი ვარ, რომ მოწმეები აქ არიან. ეს არის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ასევე საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი თინათინ ხიდაშელი და რთულად გამოსათქმელი გვარი და ასევე ლუკ კოფი. მაშასე ამ კაცმა წარადგინა სტუმრები, რომლებიც საქართველოსდან არიან ჩასულები და იმყოფებიან, ამ დროისთვის უკვე იმყოფებოდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და რომლებიც თურმე ლოგიკურად ასე გამოდის, გამოხატავენ ქართული ხალხის ინტერესებს და წარმოადგენენ ქართულ ხალხს. ვინ არიან ესენი? ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი და ქალბატონი თინა ხიდაშელი. როგორ მოგწონთ? როდის მიიჩნია ქართულმა ხალხმა ან ერთი და ან მეორე მისი ინტერესების გამომხატველებად. კი მართალია ერთი თავდაცვის მინისტრს წარმოადგენდა, მეორე სულაც საქართველოს პრეზიდენტი გახლდათ, მაგრამ ქართველ ხალხს მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი სალომე არჩეული პრეზიდენტი იყო, რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილი არასოდეს ჩაუთვლია ქართველი ხალხის ინტერესების გამომხატველად. მას ქალბატონ სალომეს საამისო მონაცემები და საამისო პოტენციალი არასოდეს გააჩნდა, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა, იცით რაც მოხდა, როგორც მოხდა, რატომაც მოხდა და ახლა ეს ქალბატონები დაბრძანდებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში და თავს ასაღებენ ქართველი ხალხის წარმომადგენლებად, ამიტომ ჩვენ უნდა მოვისმინოთ ისიც თუ რა თქვეს, რა განცხადებები გააკეთეს მათ ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ ვიდრე მათ მივცემდეთ სიტყვას, მანამდე ისევ ბატონი უილსონი. ადამიანები, რომლებიც დღეს არიან, კარგად იაზრებენ, ყველაზე კარგად ალბათ რა დგას სასწორზე. ეს არის ქართველი ხალხის სისხლის ზღვრა, გარდაცვალებაც, თუნდაც ბოლო 24 საათის განმავლობაში დაკავებები, რაც არის თუნდაც ომის მიმართულებით, ასე ვთქვათ, სისასტიკის ერთ-ერთი გამოვლინება და ამ შემთხვევაში ეს არის რუსეთის, ჩინეთის გავლენა და ჩვენი ვალდებულება, რომ ჩვენი მეგობრობა საპასუხოდ ვაჩვენოთ და დავამტკიცოთ და ჩვენ საქართველოს რესპუბლიკის გვერდით ვართ, რათა მხარი დავუჭიროთ იმას, რაც ქართულ ხალხს მოპარეს. მაშასე ეს კაციც, რა თქმა უნდა, ლაპარაკობს ქართველი ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე და თავის თავს მოიაზრებს ქართველი ხალხის დამცველად, ქართველი ხალხის ინტერესების დამცველად და ასე შემდეგ. აი ასეთი გახლავთ ეს რეალობა, რომელიც არის აქ შექმნილი, მაგრამ ბატონი უილსონი აქ მარტო არ იყო, მას ყავდა თავისი კოლეგა, რომელიც მხარს უმშვენებდა და რომელსაც აი ასეთი წარმოდგენები გააჩნია.
სასტუმროში, რომელშიც ვიმყოფებოდი, ბატონი ივანიშვილი ვნახე და არ მომწონს ამის თქმა, მაგრამ არ უნდა განსაჯოთ ადამიანები იმით თუ როგორ გამოიყურებიან, მაგრამ როდესაც პირველად ვნახე ის გამოსახულება და გამოხატულება ვიზუალი ჰქონდა, რომელიც ელონ მასკ შეიძლება ჰქონდეს, თუმცა მოგვიანებით ვნახეთ ელონ მასკის შეგრძნებებიც ეს იყო მდიდარი ცოტათი ეგოისტური და საკუთარ თავზე, ასე ვთქვათ, მაღალი წარმოდგენის მქონე ადამიანი და ვიფიქრე, რომ კარგი ადამიანია, თუმცა შემდეგ ვნახეთ განვითარება და ქართული ოცნება სწორედ ქართულ კოშმარად გადაიქცა. ეს ბატონი თუ არ მეშლება მისი სახელი და გვარი სტივ კოენი გახლავთ, რომელმაც ახლა იკადრა ის, რასაც არ უნდა კადრულობდეს არც ერთი ადამიანი დედამისის ზურგზე და მით უმეტეს არ უნდა კადრულობდეს ის, ვინც წარმოადგენს სახელმწიფოს, ვინც ამერიკის შეერთებული შტატების სახელით და მისი საკანონმდებლო ორგანოს სახელით გველაპარაკება. არ უნდა კადრულობდეს აი ასეთ პოზიციის გამოხატვას, ბიძინა ივანიშვილის იქნება ეს თუ ვინმე სხვა პოზიციის მიმართ, მის მიმართ დამოკიდებულებაში ასეთი გამოთქმების უფლება საკუთარ თავს არ უნდა აძლევდეს, მაგრამ ეს კაცი ასე იქცევა და კიდევ ერთი წინადადება მისი ამ გამოსვლიდან ამ შეხვედრაზე. სენატი surveillance and intimidation of citizens has been regular. ძალადობას მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ ტელევიზორში, რასაც ხედავთ ათობით ადამიანი, რომელიც აპროტესტებს ამ ყველაფერს და კიდევ ერთხელ გვახსენებს, რამდენად მნიშვნელოვანია დემოკრატია და რამდენად მნიშვნელოვანია ის ამერიკისთვის, და ზოგჯერ საკმარისად ვერ ვიაზრებთ ან არ ვაფასებთ ამ ყველაფერს. აი ასეთ რიცხვებს ასახელებს ეს კაცი, ასე ბერავ სიტუაციას. ერთი სიტყვით როგორც თქვი, ზემოთ ნებისმიერ სიცრუეს კადრულობენ, ნებისმიერი ფაქტის გადაკეთების უფლებას აძლევენ საკუთარ თავს, რაღაცა მოცემულობის გაბერილად წარმოჩენის უფლებას აძლევენ საკუთარ თავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა რჯით მათ, რა უნდათ, რა აწუხებთ, რა მუცლის ბრემა აქვთ, ნუ თუ საქართველოს სიყვარული. რუსეთის შემთხვევაში, როდესაც საქართველოს ნაწილი მიითვისა რუსეთმა, კიდევ გააკეთებენ ამას, თუ მაგალითად მოკავშირე ეყოლებათ ივანიშვილი, ბატონ ივანიშვილის სახით და ამ შემთხვევაში ეს უფრო მარტივი გახდება მათთვის. ესე იგი, თუ კი ივანიშვილი ეყოლებათ საქართველოსშიო, მაშინ რუსეთიო კიდევ მიიტაცებს და მიითვისებს ტერიტორიებს. კი, მაგრამ რაც კოენის აზრით მითვისებული და მიტაცებული აქვს რუსეთს საქართველოს ტერიტორიების სახით. ეს როდის მოხდა? ივანიშვილის დროს მოხდა, თუ იმ პიროვნების დროს მოხდა, ვისი მფარველებიც ესენი არიან. მიხეილ სააკაშვილის დროს. ეს ხომ ელემენტარული უზუსტობაა. ერთი შეკითხვა ანგრევს მთელ ფილოსოფიას, რომელიც ამ კაცმა წარმოადგინა რუსეთს საქართველოს, ამერიკას საქართველოს ურთიერთობებში, მაგრამ ან შეკითხვის დამსმელი ვინ არის, ან რომ დაუსვას ვინმე შეკითხვა, დემაგოგიას ხომ საზღვარი არ აქვს, ისინი დემაგოგიურ პასუხს გასცემენ ყველაფერს. ახლა მოდით ნახოთ, როგორი იყო ჩვენ მიერ წარგზავნილი არა, მაგრამ ჩვენი სახელით, საქართველოს სახელით მოლაპარაკე ქალბატონების. მე ახლა წარმოვადგენ ხალხს, რომლებიც ახლა ციხეში იმყოფებიან და სიმბოლურად მინდა აღნიშნო მზია ამაღლობელი ჟურნალისტი, ქალბატონი, რომელიც ახლა პატიმრობაშია უმიზეზოდ ფაქტობრივად. ამიტომ ყველა ამ ადამიანის სახელით მე აქ ვარ ვისაუბრო საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობაზე, რათა გავიხსენოთ, რომ 30 წელზე მეტია ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს გვერდით დგას და გვეხმარება შევქმნათ, ავაშენოთ დამოუკიდებელი პროდასავლური რეფორმაზე ორიენტირებული სახელმწიფო და ამჟამად მას კარგავთ. თუ დააგვირდებით ამ ქალბატონის ნათქვამს, მის სიტყვებს აი ამ შეხვედრაზე, თქვენ აღმოაჩენთ, რომ ეს არის ტიპური დამსმენი, დამბეზღებელი. ეს არის ადამიანი, რომელიც ჩასულია იმისთვის, რომ მათ ჩაუტანოს ინფორმაცია. თუნდაც ეს ინფორმაცია მოქმედებდეს საქართველოს საზიანოდ და ქართველი ხალხის საზიანოდ. ამას ეს ქალბატონები არ დაგიდევენ. მათთვის მთავარია მიაღწიონ მიზანს
დაუმტკიცონ თავიანთ უფროსებს, თავიანთ პატრონებს, თავიანთ დამფინანსებლებს, რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ, რაც მათ დაავალეს და ანაზღაურება, რომელსაც ისინი ამაში იღებენ, არის გამართლებული. საქართველო იყო სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატებისა და ასევე მას შემდეგ რაც რუსეთი ცდილობს რომ კავკასიის და ცენტრალური აზიის მიმართულებით საკუთარი როლი შეინარჩუნოს და ექსკლუზიური დომინანტობა ჰქონდეს ამერიკის შეერთებული შტატები გახდა ძალიან მნიშვნელოვანი აგენტი აქტორი რომელიც ახალ სტანდარტებს განსაზღვრავს დღეს პირველად 3 დეკადის განმავლობაში 3 წლეულის განმავლობაში საქართველომ ამ პარტნიორობას ზურგი შეაქცია. ხედავთ საქართველომ თქვენთან პარტნიორობას ზურგი შეაქციაო. ეს ინფორმაცია თუ ეს სიმართლეა, რა თქმა უნდა, მათ ეკნებათ, მაგრამ ესენი რაც შეუძლიათ რომ გაყიდონ, იმას ყიდიან. ესენი ცდილობენ რომ ნებისმიერი ფრაზა მათი პირიდან მათ ბაგეთაგან წარმოთქმული ჟღერდეს ისე, რომ პატრონებმა იფიქრონ, ეს ადამიანები ჩვენთვის მუშაობენ, ეს ადამიანები ჩვენზე მუშაობენ. აქ არ გაჩერდა, რა თქმა უნდა, ქალბატონი სალომე, მარტო ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ზურგის შექცევაში კი არ დაადანაშაულა საქართველო, არამედ დაადანაშაულა საქართველო ჩინეთთან და რუსეთთან ურთიერთობების ფარული თუ ხილული ურთიერთობების გაბმაში. ამასთან ერთად ქართული ოცნების ლიდერები ამყარებენ და აძლიერებენ კავშირებს რუსეთთან და რუსეთის ლიდერებთან, ასევე ჩინეთთან, ანაკლის სტრატეგიული პარტნიორობის თვალსაზრისით, რომელიც ამ შემთხვევაში შეჩერდა პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ამ მიმართულებით, უვიზო რეჟიმი ჩინეთთან, ირანთან დაახლოება და ამ შემთხვევაში 360 გრადუსით შემოტრიალდა საერთაშორისო პოლიტიკის თვალსაზრისით. ქალბატონმა სალომე მარიცის რას ნიშნავს 360 გრადუსით შემოტრიალება. მას გონია რომ 360 გრადუსით შემოტრიალება ზურგის შექცევას ნიშნავს. არადა ჩვენ ვიცით რომ ეს ამას არ ნიშნავს, მაგრამ დავანებოთ ქალბატონ სალომეს განსწავლულობას თავი ამ მიმართულებით, მან მთავარია შეასრულოს ის მისია, რაც აკისრია. აგენტის მისია, დამსმენის მისია და ჩამშვების მისია. ისიც ცდილობს და ცდილობს. ეს არის სტრატეგიული გამოწვევა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ასევე ევროპელი პარტნიორებისთვის. რუსეთი იაზრებს ბოლო საუკუნეში რომ ვინც აკონტროლებს თბილისს აკონტროლებს კავკასიის რეგიონს და დროა რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები იაზრებდნენ ამ სტრატეგიულ რეალობას და ასევე შავი ზღვას იცავდნენ რუსული და ჩინური გავლენისგან რომელიც არის დასავლური ძალაუფლების საწინააღმდეგოდ. ესე იგი ქალბატონი სალომე ამერიკელებს ასწავლის რომ შავ ზღვაზე მათ უნდა კონდეთ გავლენა მოპოვებული. და რუსეთის გავლენა რამდენადაც შესაძლებელი იქნება უნდა შეასრულონ. ამას ასწავლის ქალბატონი სალომე ამერიკელებს და გონია რომ ამერიკელები ამას ღირებულ ინფორმაციად ჩათვლიან. არადა ეს ასე არ არის, იმიტომ რომ შავი ზღვის საკითხებთან დაკავშირებით რუსეთის პოზიციის გამოსაკვლევად და შესასწავლად ამ ზღვაზე რამდენია მისი მონაწილეობა და რა პერსპექტივები გააჩნია მას, მთელი ინსტიტუტები მუშაობენ, სპეციალური სამსახურები მუშაობენ. ვის სჭირდება ქალბატონ სალომეს მიერ ნათქვამი წინადადება, რომ ამერიკელებმა თავიანთი პოზიცია უნდა გაამაგრონ შავ ზღვაზე. ვის სჭირდება ეს ამერიკაში. მაგრამ მთელი უბედურება ის არის, რომ ქალბატონმა სალომემ აი ამ ზოგადი ფრაზების გარდა არც არაფერი არ იცის. მას არც არავინ ჩაახედებს. საქმის კურსში არავინ ჩააყენებს. და რომც ჩაახედონ და ჩააყენონ საქმის კურსში, ის მაინც ვერ დაიმახსოვრებს იმას, რაც ღირებული და საჭირო იქნება ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ამიტომ
ამ იაფასიან ინფორმაციას, სინამდვილეში ინფორმაციას რომ ვერ დაარქმევ, ასაღებს ისე თითქოს რაღაცა ახალი უთხრა ამერიკელებს. ასეთია ამ ქალის ბუნება და რა ქნას და აი კიდევ ერთი ნათქვამი ეს უკვე მარტო შავ ზღვას არ ეხება, არამედ ეხება სამხრეთ კავკასიის საკითხებს. და კიდევ ერთხელ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ჩვენმა დასავლეთ პარტნიორებმა გეოპოლიტიკური ცვლილება რეგიონში უნდა გაიაზრონ და ამერიკის შეერთებულ შტატებმა ახალი გზა გახსნა სომხეთ აზერბაიჯანის თვალსაზრისით, რომ კიდევ ერთხელ ეკონომიკური თანამშრომლობა იქნას გაძლიერებული. ეს არის ძალიან დიდი წარმატება. პრეზიდენტ ტრამპის პირადი წარმატება შეიძლება უწოდოთ და ეს გეოპოლიტიკური ცვლილება არ უნდა იქნას დაშვებული, თუ მაგალითად რუსეთი შეძლებს მისი გავლენის გავრცელებას საქართველოში, რადგან ეს ერთიანი და მშვიდობიანი კავკასიის რეგიონს დააყენებს საფრთხის ქვეშ კასპიის ზღვისა და შავი ზღვის მიმართულებით. პირწავარდნილი იდიოტია ეს ქალი, მაგრამ უფრო იდიოტი ის არის, ვინც მას ამერიკის შეერთებულ შტატებში ეძახის, პატიჟებს, ელოდება, აფინანსებს და შემდეგ აი ამ სისულელეებს უსმენს, რომელიც მან იქ ილაპარაკა და რომელიც გონია, რომ ბაჯაღლო ჭეშმარიტებად შეეთვალა. ნუ რავინ იფიქრებს, რომ მეორე ქალბატონი, რომელიც მასთან ერთად იმყოფებოდა, ნაკლები იდიოტია ან ნაკლები სულელია. მან მისი საუბარი დაიწყო იმის შეხსენებით, რომ ოდესღაც საქართველოს თავდაცვის მინისტრი იყო. როგორც თავდაცვის ყოფილი მინისტრი ასე ვსაუბრობ, ქვეყნისა, რომელიც იბრძოდა და იბრძოდა ამერიკის შეერთებულ შტატების ძალებთან ერაყში, ავღანეთში და არა ნატოს წევრი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქვეყანა არის საქართველო, რომელიც მონაწილეობდა ამ საბრძოლო მისიებში, ძალიან დიდი იყო დანაკლისი. 435 ადამიანი დაშავდა და დაიჭრა ამ პროცესში და კიდევ ერთხელ უნდა ვახსენოთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობის გარეშე საქართველოს უსაფრთხოება არ არსებობს, არასდროს ყოფილა და მისი ალტერნატივა არც არსებობს. ამერიკის შეერთებულ შტატების მხარდაჭერის გარეშე საქართველოს ვერ იქნება უსაფრთხოდ და ვერ გადარჩებოდა. ნუ რაც ვთქვი ქალბატონ სალომესთან დაკავშირებით, იგივე უნდა ვთქვა ამ ქალბატონთანაც დაკავშირებით, ესეც ცდილობს რომ რაღაცა მოაჩვენოს თავი ისე თითქოს რაღაცა ღირებულს ლაპარაკობს, მაგრამ რეალურად არაფერი ღირებული. მან ერთ-ერთი ნაბიჯი გადადგა იქითკენ, რომ აი დაახასიათოს რა რეალობაა საქართველოში, რა მდგომარეობაა, რა ვითარებაა და მთელი ჩამონათვალი ჩაუტანა უფროსებს. ასე აკეთებენ, ასე იქცევიან, ასე მოქმედებენ. საქართველოს მთავრობამ აირჩია გზა ავტორიტარული ინტერესების მიმართულებით ნაცვლად მათ წინააღმდეგ წასვლისა. ეს არის ინსტიტუციების ძირის გამოთხრა, ასევე ოპოზიციური ლიდერების დაპატიმრება, ძალის გამოყენება მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ და ქართველი ხალხის სურვილის წინააღმდეგ წასვლა. საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი დაუპირისპირდა ჩინეთსაც. ნუ ასე უნდა გაეკეთებინა, სხვა რა უნდა ექნა, მას გონია, რომ ჩინეთის ლანძღვით, ჩინეთის კილვით იქ რაღაც ქულებს ჩაიწერს. იქაც და აქაც მას არ აინტერესებს ეს, როგორ აისახება საქართველოს მომავალზე, აინტერესებს მხოლოდ ერთი რამ. როგორ აისახება ეს მის მომავალზე, მის პირად კეთილდღეობაზე, მის დაფინანსებაზე, რომელსაც იზღებულობს იმ ქვეყნიდან, ამ ქვეყნიდან, ყოველ შემთხვევაში საქართველოს ფარგლებს გარედან, საქართველოს ინტერესების გაყიდვაში. ქართულ ოცნებას აქვს კავშირები სხვადასხვა ავტორიტარულ ძალებთან, მაგალითად ჩინეთის მიმართულებით, შუა დერეფანში და ქართულმა ოცნებას შექმნა ანაკლის საზღვაო პორტის მაგალითი, სადაც ამერიკული მოკავშირეები გააძევეს და დაპირება იქნა გაკეთებული ჩინური კომპანიის მიმართულებით. ქალბატონი ხიდაშელი არც მალავს, რომ ის რასაც აკეთებს, რასაც ლაპარაკობს, ამას აკეთებს არა საქართველოს ინტერესების დასაცავად, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესების დასაცავად.
საქართველოს ავტორიტარიზმის მიმართულებით მიექანება და არა მხოლოდ საფრთხეს აყენებს მის ხალხს, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესს რეგიონში. დიახ, ეს არის მთავარი, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება და მთავრობა აზიანებს ქალბატონ ხიდაშელის განმარტებით ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესებს რეგიონში. აი ეს არის ინფორმაცია, რომელიც მან პატრონებს და უფროსებს ჩაუტანა. Ну, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ რუსეთი და ჩინეთი, რომლებიც ჩვენი მტრები არიან და რომლებიც ჩვენს სუვერენიტეტს ემუქრებიან და ასე შემდეგ. რუსეთი და ახლა უკვე მზადად ჩინეთი სწორედ აძლიერებენ ჩვენი სუვერენიტეტის შერყევის მიმართულებით, ცდილობენ ძირი გამოუთხარონ სუვერენიტეტს და ქართულ ინსტიტუტებს. კეთილი და პატივსანი. აი, ასეთია ინფორმაცია, რომელიც მათ ჩაიტანეს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ახლა ამ ქალბატონებმა ალბათ ისიც იციან, თუ სად არის გამოსავალი, რა გვიშველის, რა გადაარჩენს ჩვენს ქვეყანას. ახლა ეს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენს გვერდით უნდა დადგეთ, როდესაც ჩვენს მტრებს ან ჩვენს მეგობრებს ვესაუბრებით და ამ დისკუსიის გულში ეს არის ევროკავშირის წევრობა, ნატოს წევრობა. აჰა. ეს ქალბატონი ჯერ კიდევ იცავს იმ პოზიციას, რომელსაც ქვია საქართველოს წევრობა ევროკავშირსა და ნატოში. ამას ლაპარაკობს ამერიკის შეერთებულ შტატებში და წარმოდგენაც არ აქვს იმაზე, რა პროცესები მიმდინარეობს მსოფლიოში. როგორც ჩანს, წარმოდგენაც არ აქვს, იმიტომ რომ დღეს ადამიანი რომ იტყვის, რომ ჩვენ ნატოს წევრი უნდა გავხდეთო საქართველო, ის რა თქმა უნდა არაფრის ბაიბურში არ არის. ნახევარი უკრაინა გაწყდა და ნახევარი უკრაინა დაიკარგა. ნატოსკენ სწრაფვის გამო. და ბოლოს უკრაინას უთხრეს, რომ შენ ნატოს წევრი ვერ გახდებიო. დასავლეთმა უთხრა, რუსეთმა კი არა. დასავლეთმა უთხრა, რომ ვერ გახდებიო. ეს უნდა დაივიწყო უკრაინას. და ამ დროს საქართველოს თურმე მიიღებენ ნატოში ან ევროკავშირში. იმ ევროკავშირში, რომელიც ხვალ იქნება თუ ზეგ, ალბათ შეაჩერებს ამ უვიზო მიმოსვლასაც და სასჯელებზე ფიქრობს საქართველოს მიმართ და არა იმაზე, რომ როგორმე მხარში დაგვიდნენ, რაღაცა გააკეთონ ჩვენთვის და რაღაც შესაბამისობაში მოვიდნენ იმ ოცნებებთან, იმ დამოკიდებულებებთან, რაც დასავლეთის მიმართ საერთოდ და კონკრეტულად ამ შემთხვევაში ევროპის მიმართ ქართულ ხალხს ჰქონდა და ავლენდა. არა მარტო ამ 30-35 წლის განმავლობაში, მაგრამ განსაკუთრებით ამ პერიოდში. არა, ამის ნაცვლად სხვა რამეს აკეთებენ და ამ დროს ქალბატონი ხიდაშელი იქით ამერიკელებს ატყუებს, აქეთ ჩვენ გვატყუებს, იქით ევროკავშირს ატყუებს, ყველას ატყუებს თავისი ჭკუით. მაგრამ არ ამგონია, რომ ვინმე მოტყუდეს, იმიტომ რომ ქალბატონი ხიდაშელი ამას ლაპარაკობს. ახლა ოდნავ შევცვალოთ რაკურსი ჩვენი დღევანდელი მსჯელობისა და ორიოდე სიტყვა ვთქვათ იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არიან ეს ქალბატონები, საიდან მოვიდნენ ესენი, რატომ ჰქონდათ მათ ისეთი პოზიციები საზოგადოებაში, პოლიტიკაში, რომ დღეს ისინი მოთხოვნადნი არიან ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვაგან და სხვაგან. თუნდაც როგორც აგენტურა, თუნდაც როგორც მათი ლაქიები და ასე შემდეგ. რაღაცა პოზიცია უნდა ქონოდათ მათ ამისთვის და ჩვენ ვიცით, რომ ერთი წარმოადგენდა საქართველოს პრეზიდენტს, მეორე წარმოადგენდა საქართველოს თავდაცვის მინისტრს. როგორ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო? ვის უნდა ეფიქრა ის, რომ ამ ქალბატონებისთვის ასეთი თანამდებობები ჩაებარებინა, ასეთი მდგომარეობა შეექმნა. მოდით, სულ მოკლედ გადავავლოთ თვალი მაგალითად, როგორ უყურებდა, როგორ აფასებდა და რა აქვს ნათქვამი ბიძინა ივანიშვილს ხიდაშელის მისამართით. საინტერესო აქცენტი შეიძლება გაკეთდეს ქალბატონ თინა ხიდაშელზე, რომელიც თავდაცვის მინისტრია და ჩემი აზრით
ძალიან კარგი პრეცედენტია ბევრი მნიშვნელობით. ის რომ ქალბატონია, ის რომ ჩვენ ევროპაში უკვე ამის პრეცედენტები იყო და საქართველოსაც ეს მოახერხა, კიდევ ერთი ხაზგასმული ერთ-ერთი იშვიათი ქვეყანა ამ კუთხით ეს ძალიან საინტერესოა, ეს ჩვენს ისტორიასაც თუ გადავხედავთ დაწყებული თამარ მეფიდან და როგორი ისტორია გვაქვს ჩვენ, კიდევ ერთხელ ჩვენს ევროპულობას გაუსვავს ხაზს, რომ ჩვენს ოჯახში დაბრუნებას ვაპირებთ. რა ვთქვა, არ ვიცი მართალი გითხრათ, აი კი ბატონო, თამარ მეფე ოდესღაც იქით საუკუნეების სიღრმეში იყო საქართველოს უმაღლესი მთავარსარდალი, უმაღლესი პირი და პარალელურად უმაღლესი მთავარსარდალი. თინა ხიდაშელი მადლობა ღმერთს, რომ უმაღლესი მთავარსარდალი არ ყოფილა, მაგრამ თავდაცვის მინისტრად მოგვივლინეს და შეადარეს თამარ მეფეს. ეს აქ მოხდა საქართველოში, ჩვენს თვალწინ მოხდა. აი ეს საოცრება, რაც ახლა მოვისმინეთ. ახლა ვნახოთ რა აქვს ნათქვამი იგივე ბიძინა ივანიშვილს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით. ქალბატონი სალომე ჩვენ ხარ ძალიან ღირსეული კანდიდატი. ჩემთვის არის ეს ქალბატონის სიმბოლო ჩვენი უახლოესი ისტორიის პირველი ემიგრაციის წარმომადგენელი, ქალბატონი ჩვენს დიდ ისტორიასაც და ხანგრძლივ ისტორიასაც ძალიან კარგად ეხმაურება, რომ ჩვენ კიდევ მე-12 საუკუნეში ხავდა ქალბატონი, რომელიც სახელმწიფოს მართავდა, ამ ხრივ ჩვენ დღევანდელ ევროპულობას კარგად განასახიერებს ქალბატონი სალომეს გაპრეზიდენტება. ბიძინა ივანიშვილს უნდა ვკითხო, კაცო, რა ჩააცილდით ამ თამარ მეფეს და რამდენ შარახვეტია ქალს ნახავთ საქართველოში, ყველა როგორ უნდა შეადაროთ თამარ მეფეს, რომელიც წმინდანად არის აღიარებული. ეთყობა თამარ მეფეზე ძალიან დაბალი წარმოდგენის ხართ. აბა როგორ დავიჯერო ის, რომ ამ ქალებზე მართლა ისეთი წარმოდგენის ხართ, რომ თამარ მეფეს შეადარეთ. რა კი ესენი აი ახლა მათ გამოსახულებას ნახავთ ალბათ ეკრანზე. რა კი ესენი თამარ მეფეს წმინდანს შეადარეთ. ესე იგი თამარ მეფეზე ხართ დაბალი წარმოდგენის. სხვაგვარად ამის აღწნა, ამის გაგება მე ძალიან მიჭირს და ალბათ ასევე უჭირს საქართველოში ნებისმიერ ადამიანს. ასევე უჭირდა ნებისმიერ ადამიანს საქართველოში ამის გაგება, როდესაც ეს სიტყვები ესმოდა თავის დროზე. მაგრამ სიტყვაო, ნათქვამია, ჩიტი არ არისო, მასო ვერ დაიჭერო. მას შემდეგო რაც ის წარმოითქმის. ეს სიტყვები ხომ დარჩა ისტორიაში, ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს მეხსიერებაში და ახსნა და გამართლება ამ სიტყვებისა იმითი, რომ შესაძლებელია ვიღაცა გაცალებდათ ამგვარ დანიშნებს, ამგვარ ადამიანებთან ურთიერთობებს, ამგვარი ადამიანების პოლიტიკაში შემოყვანას და გაპრეზიდენტებას და გამინისტრებას. შესაძლებელია ვიღაცა გაიძულებდათ, მაგრამ ამის თქმას ვინ გავალებდათ? დავიჯერო ამერიკელებმა გითხრეს, ესენი თამარ მეფეს შეადარეო. აი ამიტომ, როდესაც ასე მოვექცევით ადამიანებს, პერსონებს, ქვეყანას, მის ბედს და ამგვარი ადამიანების ხელში ჩავაგდებთ, ამის შემდეგ არ უნდა გაგიკვირდეთ ის თუ როგორ იქცევიან ისინი, თუ როგორ მოიქცნენ ისინი ყოველივე ამის შემდეგ და თუ რა ილაპარაკეს მათ, თუნდაც ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს უკვე აღარ არის გასაკვირი ის იყო, რომ თინა ხიდაშელი იყო საქართველოს თავდაცვის მინისტრი. გასაკვირი ის იყო, რომ სალომე ზურაბიშვილი იყო საქართველოს პრეზიდენტი. და ეს არა მარტო გასაკვირი იყო, არამედ სამარცხვინო ლაქა იყო და ასეთ ლაქად დარჩება ჩვენს ისტორიაში, ჩვენ და სამწუხაროდ. ახლა მოდით მივუბრუნდეთ ისევ იმას, თუ რა ილაპარაკეს მათ
ამერიკის შეერთებულ შტატებში და როგორი შეფასება მისცა ყველაფერ ამას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბატონმა კობახიძემ. ჯო ვილსონს რაც შეეხება ის პირველ რიგში არის Deep State-ის აგენტი და მერე არის დაფინანსებული ლობისტი. ხო, ორივე ერთად არის, მაგრამ პირველ რიგში ისიც არის, რა თქმა უნდა, Deep State-ის აგენტი, ისევე როგორც სალომე ზურაბიშვილი, ფინა ხიდაშელი, ჩვენ ვიხილით თანამედროვე სერგო ორჯონიკიძეები გუშინ ვაშინგტონში, ну რაც ძალიან სამწუხაროა ბუნებრივია, როდესაც ქართველი კარგავს სახეს, როდესაც ქართველი პირდაპირ უპირისპირდება საკუთარი სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს, ეს არის ბუნებრივია ტრაგიკული მოვლენა, თუმცა ეს არის მათი ტრაგედია. თითქმის ყველაფერში გეთანხმებით, ოღონდ რამდენიმე დაზუსტებით. ესენი Deep State-ის წარმომადგენლები შესაძლებელი არიან, მაგრამ ესენი კიდევ იყვნენ საქართველოს პრეზიდენტი და საქართველოს თავდაცვის მინისტრი. აი ეს არის მთავარი. და ესენი იქ იყვნენ როგორც საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და საქართველოს თავდაცვის ყოფილი მინისტრი და არა როგორც Deep State-ის წარმომადგენლები. თუმცა, რა თქმა უნდა, Deep State-ს წარმოადგენენ და ყველა იმ უბედურებას წარმოადგენენ, რაც შეიძლება მსოფლიოში არსებობდეს. არაფერზე უარს არ იტყვიან. მაგრამ ჩვენ რატომ მივეცით რეგალიები, ტიტულები, რომლებსაც ისინი ასე ბოროტად იყენებენ ქართველი ხალხის წინააღმდეგ და საქართველოს წინააღმდეგ. აი ეს არის საკითხავი და კიდევ ერთი დაზუსტება ბატონო ირაკლი, აი ეს ბოლშევიკური მეთოდები აქ რაშუაშია. მოქმედება ხომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდება და მოქმედების აქტორები არიან ამერიკის შეერთებული შტატების სწორედ იმ Deep State-ის წარმომადგენლები და ამერიკის შეერთებული შტატების აგენტურის წარმომადგენლები საქართველოში. რაშუაში აქ ბოლშევიზმი. მე მithქვამს თქვენთვის და კიდევ გაგიმეორებთ. დააკვირდით ხოლმე რას ამბობთ. ეს შედარებები თუ ერთმანეთს არ ედრება, მაშინ არ უნდა მოიყვანოთ. ბოლშევიზმი სხვა ისტორიაა, სხვა ფილოსოფია, აბსოლუტურად სხვა პოზიციაა, სხვათა შორის საწინააღმდეგო იმ დასავლური უბედურებებისა, მათ შორის დასავლური ფაშიზმისა, რომელიც სწორედ რომ ბოლშევიკებმა დაასამარეს და ასე ხელუყუღმა სილის გაწმნა ისტორიისთვის, ბოლშევიკებისთვის. ეს მხოლოდ და მხოლოდ საქმეში ჩაუხედავობის და საქმეში გაურკვევლობის ნიშანია და არა სხვა რამე. ეს უხეირო შედარება, რომელსაც თქვენ ასე ხშირად ატარებთ. ამიტომ ეს დემაგოგიაც აღარ არის. ეს სხვა რამე, ეს უკვე მარაზმია. ახლა იმასთან დაკავშირებით თუ რა ბედი ეწია ამ მეგობარ აქტს, რომელიც იკითხილებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორც იცით, ეს პროექტი ჩავარდა. ამის შესახებ ბატონი კობახიძე ანუ რაც შეეხება მეგობარი აქტს, რომელიც სინამდვილეში იყო მტრული აქტი ქართული ხალხის წინააღმდეგ, ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ, ჩვენი ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ, საბედნიეროდ როგორც ირკვევა საბოლოოდ ჩავარდა, ну ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია. ჩვენ იცით რომ გვაქვს კონკრეტული მიზანი, სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით გადავტვირთოთ ურთიერთობები და განვახილოთ სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ჩვენ ამის იმედს ვიტოვებთ, დანარჩენი არის დამოკიდებული თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატების ახალ ადმინისტრაციას. ძალიან კარგი ეს მეგობარი აქტი თუ ჩავარდა, იმიტომ რომ არავით არის მეგობარი აქტი ეგ არ იყო, ეგ იყო მტრობის აქტი საქართველოს წინააღმდეგ, ჩავარდა, მაგრამ იცით რა არის, აი ეს გადატვირთვა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობებისა. კი მესმის პოლიტიკაში ხანდახან დროის გაყვანის ტაქტიკა არსებობს, რაღაცა უნდა გააჭიანურო, რაღაცა უნდა გააჯანჯლო, რომ იქნებ რაღაცამ მოგისროს, მერე რასაც ჩამოეკიდებით, თორემ ისე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენი ურთიერთობა გინდა გადატვირთე, გინდა გადმოტვირთე, რაც უჭირს 75 წლის განმავლობაში და ბევრი რამ უჭირს უბედურება, პირველ რიგში ეს არის დაშლილი საქართველოს, სამნაწილად დაშლილი საქართველო. ეს არის დანგრეული ეკონომიკა, სულიერება, ზნეობა, კატასტროფული დემოგრაფია,
ემიგრაციაში გადახვეწილი უდიდესი ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა, შემცირებული მოსახლეობა, უმუშევრობა, უიმედობა, უპერსპექტივობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენიც არ უნდა ვიძახოთ ციფრების ენაზე, ვილაპარაკოთ რომ ჩვენი ეკონომიკა ასეა ისეა, ეს ყველაფერი ჩანს ხალხის ცხოვრებაში, ადამიანების ცხოვრებაში, რომელთა შორის უმრავლესობა არის უმძიმეს მდგომარეობაში. აი ამიტომ ლაპარაკი ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ უნდა გადავტვირთოთ ეს ურთიერთობები და სუბთა ფურცლიდან უნდა დავიწყოთ, არ ამგონია მთლად სწორი მიდგომა იყოს. ყველაფერი ის, რაც მე ჩამოვთვალე, მოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ის უბედურებები, რაც ამ 30-35 წლის განმავლობაში დაემართა საქართველოს. ამერიკის შეერთებული შტატებიდან პირველ რიგში და მერე საერთოდ ეგრეთ წოდებული კოლექტიური დასავლეთიდან. დასავლეთის ნამუშევარია ეს, დასავლეთის ნამოქმედარია ეს. ამიტომ ახლა გადატვირთვაზე მათთან ურთიერთობებისა კი არ უნდა ლაპარაკობდეთ, რამედ ჩემი აზრით და ჩემი ღრმარწმენითაც უნდა ვლაპარაკობდეთ ორიენტაციის შეცვლაზე. ჩვენ უნდა ვლაპარაკობდეთ ახალ რეალობაზე, რომელიც დადგა, დამთავრდა დასავლური ჰეგემონია, ამერიკული ჰეგემონია მსოფლიოში. მოვიდა სხვა რეალობა, გამოჩნდა სხვა ძალები, გამოჩნდა სხვა პოლუსები, იკვეთება ახალი მსოფლიო წესრიგი და საერთაშორისო სამართალი, ამიტომ ჩვენ ფეხი ამ ახალ რეალობას უნდა ავუწყოთ და არ უნდა ვიძახოთ გაუთავებლად ის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დასავლეთთან რაღაც ახალი სუბთა ფურცლიდან უნდა დავიწყოთ ურთიერთობა. ეს ჩემი ასე ვთქვათ მოკრძალებული მოსაზრება და თუ გნებავთ შენიშვნა იმ თქვენს პოზიციასთან დაკავშირებით. ახლა კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ამას ყველაფერ ამას რის შესახებაც მე დღეს საუბრობ, ორგანულად უკავშირდება. ეს გახლავთ ერთი განცხადება, რომელიც ფრიად გაუმართავი იყო, იურიდიულადაც, ზნეობრივადაც, გაუმართლებელი იყო და გაუგებარი იყო, მაგრამ ეს განცხადება გაკეთდა, ეს რამდენიმე ხნის წინათ მოხდა. როგორც საზოგადოებას მოიხსენება, რამდენიმე პოლიტიკური პარტიის კონკრეტული ლიდერები საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად იხდიან სასჯელს თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში. ამ გარემოების გათვალისწინებით ვთავაზობ ყველა შესაბამის მსჯავრდებულ პოლიტიკოს მომმართოს განცხადებით შეწყალების შესახებ და იმავე განცხადებით დაადასტუროს საკუთარი სურვილი არჩევნებში მონაწილეობის შესახებ. ამგვარი განცხადებით მომართვის შემთხვევაში დაუყოვნებლივ გამოვცემა აქტს შესაბამისი მსჯავრდებულების შეწყალების თაობაზე. ეს ადამიანები, ვისაც პრეზიდენტმა მიმართა აი ამ დაწესებულებაში, პენიტენციურ დაწესებულებას და სასჯელ აღკვეთის დაწესებულებაში იმყოფებოდნენ რაღაც დანაშაულის გამო. და როდესაც პრეზიდენტი მათ ეუბნება, რომ თქვენ თუ დაწერთ, რომ არჩევნებში მიიღებთ მონაწილეობას, ასეთ შემთხვევაში მე შეგიწყალებთ. ის კი არა, რომ ნებისმიერ პატიმარს, ვინც იქნება კანონმორჩილი, ვინც მოინანიებს ჩადენილ დანაშაულს, ვინც გამოსწორების გზას დაადგება და დასტურებს კიდეც, რომ განწმენდისა და გასუფთავების გზაზე დგას. ასეთ პატიმრებს ჩვენ შევიწყალებთო. ეს კი არა, ვინც გარიგებაში შემოვა ჩვენთან, ჩვენ ახლა გვჭირდება ეგრეთ წოდებული ოპოზიციის მონაწილეობა არჩევნებში და ვინც ამაზე დაგვთავდება, ამ ხალხს მიუხედავად იმისა, რომ დანაშაული აქვს ჩადენილი, მიუხედავად იმისა, რომ გამოსწორების ნიშანწყალი არ ეტყობათ და არც მომავალში დაეტყობათ, ჩვენ შევიწყალებთ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გაუმართლებელი და გაუგებარი განცხადება იყო, შეცდომა იყო, რომელიც დარწმუნებული ვარ, პრეზიდენტს არ მოსვლია. ვინც პრეზიდენტს ეს უკარნახა, ეს დაავალა, ეს გააკეთებინა, მას მოუვიდა, თქვენ გაარკვიეთ, ვინ არის კონკრეტულად, ვინც ასეთი დავალება ისა პრეზიდენტს. მაგრამ ახლა ვნახოთ აი ამ შეწყალების შედეგი, რომლითაც იგივე ხაზარაძე და ჯაფარიძე გარეთ გავიდნენ
და თავისუფლებას ეზიარნენ, როგორ უპასუხეს აი ამ ჟესტს. ის რაც დღეს გააკეთა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა, ეს არის სამართლებრივი ნონსენსი, ეს არის მანიპულირება ადამიანების თავისუფლებით, ეს არის კანონის ფეხქვეშ გათელვა, ეს არის ადამიანებით ვაჭრობა. მე რამინდა გითხრა, ჩვენი თხოვნის საფუძველზე არ დაუტუსაღები ვარ და არ ჩვენი თხოვნის საფუძველზე გაუნთავისუფლები ვარ. არ გეკუთვნით, რაც თქვენს ახლა ამ ტიპებმა, რა თქმა უნდა გეკუთვნით, იმიტომ რომ არასწორად იქცევით, ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. თქვენ ფიქრობთ, რომ რაც უნდათ ის თქვან, რაც უნდათ ის ილაყბონ, ოღონდ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა, რომ არ გამოვიდეს ისე, თითქოს მარტო ერთი პარტია მონაწილეობს არჩევნებში და ვართ ავტოკრატები და ვართ დიქტატორები და ასე შემდეგ. აი რაღაც დემოკრატიული ნიშანწყალი რომ ეტყობოდეს არჩევნებს, ამისთვის გჭირდებათ აი ეს არამზადები, რომლებიც სპეკულიანტობენ, ვაჭრობენ და ალბათ ფულსაც გამოგართმევენ ისე არაფერზე არ დაგთანხმდებიან ეგენი. ესენი გამოგართმევენ გასამრჯელოს. არ იქნება ის მცირე, მაგრამ ფული იმდენი გაქვთ თქვენ, რომ ეს მაინც დიდი პრობლემა არ უნდა იყოს. აი აქ ოდნავ შევისვენოთ, ოდნავ ამოვისუნთქოთ და შემოგთავაზებთ ფსიქიატრიის რენტგენს. ერთი პატარა ეპიზოდი ჩვენი საზოგადოებრივი ცხოვრებიდან. ნახეთ როგორი ორგანიზებულია, სტადიონია, ეს თუ არ ვცდები, კომაგი ქვია ამ ორგანიზაციას, სხვათა შორის ბიუჯეტიდან ფინანსდებიან და ისინი თავაზობენ ასეთ, როგორც ახლა ამბობენ ხოლმე, პერფორმანსს, რომელიც ჩვენს სამართალდამცავებს თუ დაუგდებთ ყურს, არ ისჯება, მიუხედავად იმისა, თუ რა შინაარსის არის იგი. კი ბატონო, დაჟით, კაცმა რო თქვას რა დააშავეს, თავიანთი პოზიცია გამოხატეს და იზახოდნენ, ვინც არ ხტის, ის პუტინიაო. შეურაცხყოფა მიაყენეს რუსეთის პრეზიდენტს. ჩვენ ამის მაგალითები იმდენი გვაქვს, რომ ყურადღების მიქცევად ალბათ არ ზღირდა, მაგრამ აქ ყურადღების მისაქცევი არის ის, თუ საიდან გადმოაქვთ მათ ეს ყველაფერი. იგივე უკრაინიდან მარტო ასაფეთქებელი ნივთიერებები კი არ შემოაქვთ საქართველოში, არამედ იდეოლოგიის ასაფეთქებელი ნივთიერებები შემოაქვთ, ანუ იქ უკვე გამზადებული ამ მიმართულების შაბლონები და სტერეოტიპები შემოაქვთ. აი ანალოგიური პერფორმანსი როგორი იყო უკრაინაში. დიახ, აი ვინც არ ხტისო, ის არისო რუსიაო, მოსკალიაო. ეს უაღრესად სალანძღავი სიტყვა უკრაინულ ცნობიერებასა და უკრაინულ წარმოდგენაში, მაგრამ შესრულება არის აბსოლუტურად იდენტური, ანალოგიური. რაც ნახეთ საქართველოში, ის იყო ადრე უკრაინაში, ანუ იქიდან არის პირდაპირ კალკირებული და ასე გადმოტანილი საქართველოს სინამდვილეში. აი ესეთი გახლავთ ეს ვითარება. ახლა ისინი ვინც რაღაცას ამზადებენ და ეს რაღაცა არც მეტი არც ნაკლები სახელმწიფო გადატრიალება უნდა იყოს. როგორ გამოიყურებიან ისინი, როგორია მათი ფსიქოლოგიური კი არა, ფსიქიატრიული მდგომარეობა. აი მე ძალიან მშვიდობია. აი ამათ უნდა მოაწყონ სახელმწიფო გადატრიალება. ესენი რომ კითხო,
ზრუნავენ საქართველოს ხვალინდელ დღეზე, ქართველი ხალხის მომავალზე. და ამათ უნდა ჩაიბარონ სახელმწიფო და ამათ უნდა მართონ ქვეყანა და ამათ უნდა მართონ პროცესები. აი ამ მდგომარეობამდე მისულმა, ამ მდგომარეობამდე მიყვანილმა ადამიანებმა, ეს ხომ მათი წარმომადგენელია რა, ვინც იქდგანან ამ თვეების განმავლობაში. ახლა ვნახოთ რა დარდი აქვთ მათ. რაზე დარდობენ და რა შემთხვევაში იქნებოდა ცოტა უკეთესად მათი მდგომარეობა. აქ უნდა ვიყოთ ჩვენ ხა იარაღი არა გვაქვს, მე რომ მკითხო ძალიანაც ცუდი რო არა გვაქვს. ცუდია რომ არა გვაქვს იარაღი. დარდობს ეს კაცი. მან არ იცის რომ ალბათ არის იარაღი. შეიძლება მის ხელში არ მოხვდა ეს და თუ დღემდე არ არის ეს იარაღი, ეს იარაღიც გაჩნდება. თუ საჭიროა იარაღი, მაშინ მათ ხელში იარაღი ისევე გაჩნდება, როგორც მათ ხელში აქამდე გაჩნდა უზარმაზარი თანხები, კაპიტალი. და ყველა ის ატრიბუტიკა, ასაფეთქებელი ნივთიერებები თუ სხვა და სხვა, პიროტექნიკა და რასაც იყენებდნენ, რაც ჭირდებოდათ იმისთვის, რომ როგორმე აერიათ საზოგადოება და დესტაბილიზაცია შემოეტანათ ჩვენ ცხოვრებაში. იარაღი იქნება ამისთვის საჭირო. მიიღებენ ამ იარაღს და გაჩნდება ეს იარაღი, ჩვენ ვხედავთ როგორ დარდობენ ისინი იმის გამო რომ მათ იარაღი არ აქვთ. ახლა როგორი იქნება ხელისუფლების პოზიცია, ხელისუფლების დამოკიდებულება, ეს ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია, მაგრამ აი კიდევ ერთი ეპიზოდი, როდესაც ასე ვთქვათ, რაღაცა დიალოგის ფორმა მიიღო ამან. თუ ვინმე გაბედავს, აბა გაბედონ რამე კანონის წინააღმდეგ. გაეცემათ შესაბამისი პასუხი და უმკაცრესად იქნებიან დაჟილი ცხადია კანონის ფორმაში. აბა გაბედონ. მეგობრებო, ბატონი კახი კალაძე გვემუქრება ჩვენ რომ უმკაცრესად დავისჯებით 4 ოქტომბერს რა ესე იგი არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავარღვიოთ კანონი. კი ბატონო, დავდოთ ხელშეკრულება ერთი რამე ბატონ კალაძეს და რომ ჩვენ არ დავარღვევთ არაფერს, ჩვენ მოვიქცევით კონსტიტუციის ფარგლებში, ოღონდ თვითონ არ გაიქცეს საქართველოსთან და იყოს აქ იმ შემთხვევაში, თუ საჭირო იქნება რაღაც შეკითხვებზე პასუხის გაცემა. ხედავთ როგორია მათი პოზიცია, საკმაოდ ყინჩი და თავხედური, რომ შესაძლებელია 4 ოქტომბრის შემდეგ ხელისუფლების უმაღლესი ეშელონის წარმომადგენლებს რაღაც შეკითხვებზე მოუწიოთ პასუხის გაცემა და ამიტომ ისინი აქედან არ უნდა გაიქცნენ. ასეთი პასუხი მიიღო კახა კალაძემ იმ თავის ნათქვამზე, რომ ხელისუფლება იმოქმედებს კანონის შესაბამისად და საკმაოდ მკაცრად. ახლა ჩვენ ვნახეთ, როგორ ოცნებობდა ერთ-ერთი მათგანი იარაღზე და როგორ დარდობდა, რომ მათ ხელში ჯერჯერობით არ არის იარაღი. ჩვენ ვნახოთ კიდევ რაზე ოცნებობენ ისინი. ბატონი ბურჯულაძე. აი ესე უნდა გავერთიანდეთ ყველანი და რომ გამოვიდეს თქვათ იგივე ლილუაშვილი და იგივე ღარიბაშვილი და იგივე რა ვიცი გომელავა რომ დაგვიდგეს გვერდში ახლა ჩვენ უნდა მივიღოთ ამ დროში, იმიტომ ჩვენ ერთი მთავარი მტერი გვყავს, ეს არის ბიძინა ივანიშვილი და მისი რეჟიმი. ჩამოთვლილი პერსონები, რომელსაც საზოგადოება იცნობს, ღარიბაშვილი, ლილუაშვილი, გომელაური და სხვები, არ მგონია რომ ამათი გვერდით დადგნენ. გამორიცხული მგონია ეს ამბავი, მაგრამ ხანდახან ისეთი რამეს ხდება, რომელსაც ვერ წარმოიდგენ ადამიანი. არ ვიცი ჩვენ რა ხდება, რა მოლაპარაკებებია ვისთან, რა ურთიერთობებია, რა გარიგებებია, საზღვარგარეთიდან რა დირექტივები მოდის და ასე შემდეგ. არა, მე არაფერს არ წინასწარ უმეტყველებ, მე უბრალოდ გამოვდივარ იმ ნათქვამებიდან, რომლებსაც ახლა თქვენ გაწვდით და თქვენ გაჩვენებთ ისე დალაგებულად, რომ თქვენ რაღაცას უფრო ჩაუკვირდეთ, ვიდრე აქამდე ჩაკვირვები ხართ. აქ ხომ ოცნებობდა ბატონი ბურჯულაძე ამ პერსონების შემოერთებასთან დაკავშირებით. აი ცოტა ხნის შემდეგ კი არ ოცნებობდა, არამედ უკვე საიდუმლო გაამხილა. მე მაქვს უთხარი დასაბუთება იმისა, რომ წასულ ოცნების დიდ მაღალჩინოსნებს აქვთ კავშირი ჩვენთან.
მე ხა ჩემთან პირადად არა, რამოდენიმეს მარტო, მაგრამ ხაბეიშვილთან აქვს კავშირი და ისინი ფაქტურად ნანობენ, ინანიებენ ცოდვას, რაც აქვს ჩადენილი და უნდათ რომ მიიღონ მონაწილეობა ქვეყნის აღსანიშნავობაში, რაც არის ძალიან მისასალმებელი. დააგვერდით რა თქვა ამ კაცმა, რა თქმა უნდა გონიერი კაცია, ასეც რო ყოფილიყო, ამას არ გაამხელდა, მაგრამ მან გაამხილა, გათქვა ეს საიდუმლო და თქვა რომ ჩემთან პირადად არაო, მაგრამ აი ხაბეიშვილთან აქვთ ვიღაცებს კავშირი და ისინი ცდილობენ და აპირებენ რომ ჩვენ მხარეს გადმოვიდნენ, ანუ პირდაპირ აი გადაპირების ფაქტებთან გვაქვს საქმე. აი ეს უпростоროდ მეორე, ერთი ხომ იარაღი იმედებოდათ, ახლა იმედებათ აი პერსონები, რომლებსაც გარკვეული გავლენა შესაძლებელია ქონდეთ საზოგადოებაში და თუ მათ შეუერთდებიან, ასეთ შემთხვევაში ისინი უფრო გაიმაგრებენ პოზიციებს. ეს მეორე იმედი. ახლა ნახოთ, კიდევ ისი იმედი აქვთ ამ ადამიანებს. იმავე საღამოს ჩვენ ხო ვიცით რა ხდება ხოლმე 10 წუთში 15 წუთში რომ დასავლეთი რეაგირებას იწყებს აი რუსთავოზე რო დგახარ და უკვე რომ მოდის დახმარება რომ დასავლეთმა ისევ დაინახა რომ შენ ბრძოლაში ხარ ამასაც მიიღებ და თუ გამოხვალ 100,000 ხელისუფლების ჩამოშლა არის აბსოლუტურად შესაძლებელი არა 100,000 არამედ 100,000 1000-იო თქვა ამ ვაჟბატონმა და ისიც პირდაპირ გვითხრა 15 წუთშიო დასავლეთი უკვე ორგანიზებული და მობილიზებული იქნება იმის განსამტკიცებლად, რასაც ჩვენ მივაღწევთ. ანუ თუ ესენი დაძრავენ საკითხს, თუ აქ დაუბერავს ასე ვთქვათ სახელმწიფო გადატრიალების სიო თუ კარი, ასეთ შემთხვევაში დასავლეთი ყველაფერ ამას უკვე ბოლომდე მიიყვანსო. ეს გვითხრა ამ ყმაწვილმა და გვითხრა არც მთლად უსაფუძვლოდ. იმიტომ რომ დასავლეთი მართლაც ასე იქცევა. მათ გამოიგონეს ეს ეგრეთ წოდებული ფერადი რევოლუციები, ეგრეთ წოდებული უსისხლო გადატრიალებები და 1000 უბედურება იმისთვის რომ შეეცვალათ ხელისუფლებები იქ, სადაც მათ არ მოსწონდათ ხელისუფლებები. და მათ ამისთვის არა მარტო უსისხლო გადატრიალებები, არამედ სისხლიანი გადატრიალების მთელი სერიები ჩაუტარებიათ და გამოუყენებიათ, ასე რომ აქაც არც მთლად უსაფუძვლოდ აქვთ დასავლეთის იმედი. მაგრამ ჩვენ ხომ გიჟებთან გვაქვს საქმე ფსიქიატრიის რენტგენია ეს რუბრიკა და ცოტა ფსიქიკა შერყეულ ადამიანებზე ვსაუბრობთ ხომ? ასეთი გახლავთ მაგალითად ის პერსონაჟი, რომელიც ახლა უკვე დაპატიმრებულია, მაგრამ ნახოთ მოვისმინოთ რა არის მისი სტრატეგია, ვინ არის მისი იდეალი, რომელი საერთაშორისო პერსონა არის ის, ვისაც ის ბაძავს და ვინც მას ეიმედება. მშვიდობიანი დამხობა რას ნიშნავს? აი რაც მოხდა სომხეთში. რეჟიმი დაემხო მშვიდობიანი და ეს გააკეთა პაშინიანმა. ჩვენ მივდივართ სტრატეგია პაშინიანი. გაიგეთ სტრატეგია პაშინიანი არის თურმე ამათი იდეალი და ის რასაც ესენი ბაძავენ და რაც მათ აქ უნდა გააკეთონ. ასეთია მათი სამოქმედო ტაქტიკა. ახლა როგორია მათი რწმენა შინაგანი მდგომარეობა? რამდენად არიან ისინი დარწმუნებულნი საკუთარ თავში და საკუთარ ძალებში? მე მივდივარ ძმაო სიკვდილზეც, მე მივდივარ ციხეზეც და მე მივდივარ ყველაფერზე, მაგის დედავატირე და რა არის მართლა? ეხლა არჩიეთ ვიღაცას ბუმბულის გარჩევა, ვისაც გინდათ იყავით ძმაო. მე ყველაფერზე მივდივარ. მანახეთ მეორე კაცი, აი ამასაც გეტყვით მაშინ. მანახეთ მეორე კაცი დღეს ესე რომ უვარდება ივანიშვილის პირში. და ქოცებს, აბა მანახეთ. რატო თქვენიადი დატოცილოს კომახიდე ჩემს დაკნინებას? რატომ ლანძღავს? რატომ ვერაფერი ვერ მომიფიქრა? და თურმე უნდა ეხარო ანიტა. ეს მართლა სწორია. რატო კითხვა დასვით, რატო? იმიტომ რომ პრობლემები აქვს შიგნით. იმიტომ რომ ამაზე ვლაპარაკობ ღიად. იმიტომ რომ მე ვლაპარაკობ მშვიდობიან დამხობაზე. იმიტომ რომ მე ვარ რომ ივანიშვილს გაუყენებ კუდიგორის გზას. გაუყენებთ, დედას უყირებთ, ვისაც გჯერათ გაგვატარეთ. აი ასეთია ამ კაცის ბრძოლის პათოსი და შინაგანი განწყობა. ასეთი იყო უпростоრად, როდესაც ეს მასალა ჩაიწერა და ეს მასალა ქართულმა ხალხმა ნახა. ვისაც გჯერა, გაგვატარეთო ეს ცნობილი ძველი ანეკდოტიდან არის ეს გამოთქვა.
და მას ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვჯერა, ჩვენ დარწმუნებული ვართ და მოხდება ისე, როგორც ჩვენ ვამბობთ. ამის შემდეგ ცოტა ხანი გადის და ის კიდევ უფრო ზეაწეული პათოსით გველაპარაკება. თითხოვნა მაქვს თქვენთან, არ გაიქცეთ 4 ოქტომბრამდე. კობახიძეს მიმართავ, კალაძეს, დინარაძეს დაელოდეთ ხალხის განაჩენს, მათ შორის ივანიშვილს. ბიძინა, შენ აი ეს განაჩენები გამოგაკ ხალხისთვის თავპირს რო ალეწავ. ჩვენ ძალიან მშვიდობიანად გამოვიტანთ შენს განაჩენს. ქართველი ხალხი ამას გააკეთებს. მე თხოვნა მაქვს, რომ გაიაშვილს არ დაურეკონ და ასე ვთქვათ, სანამ აქვს ამის საშუალება, რომ თორე გაიაშვილი როგორი კაცია ეცით, ეგრევე გადახტება და მე მეტყვის რომ მე შიგნიდან ვინმე გაქცევას აპირებს გააქვს. რა თქვია, როგორ არა? კი ბატონო, მაქვს ეს ინფორმაცია, რომ ისინი თუ კრიტიკულ მომენტში დატოვებენ ქვეყანას და მე მინდა ვთხოვო გაიაშვილსაც მიმართავ. მე რო იტყვი რომ მე შიგნიდან ვანგრევდი ამათოდ, მე ეჭვი მაქვს რომ მაგას მოყვები. გაიაშვილსაც მიმართავ, როცა ესენი მოგმართავენ ფრენაზე, შეგვითანხმე ხალხს. დაურეკე ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეებს შეუთანხმე. არ მისცემ ფრენის საშუალება. დაგველოდეთ 4 ოქტომბერს. მე არ ვიცი გაიაშვილზე როგორი წარმოდგენის არის ბატონი ხაბეიშვილი, თუმცა აქ გამოჩნდა რომ მაინც და მაინც სახარბიელო წარმოდგენის არ არის, მაგრამ არ ამგონია რომ გაიაშვილი იმ ჭკუაზე იყოს რომ შენს ნავში ჩასახტნობა დამზადებოდეს. რატომღაც არ ვარ ამაში დარწმუნებული. ახლა კიდევ გადის დრო და კიდევ უფრო ომახიანი ხდება მათი პოზიციები და ხმა. კობახიძის თავარი საზრუნავი და დინარაძის იქნება აეროპორტში გაუშვებ თუ არ გაუშვებ. იქნება თუ არა აეროპორტებთან სხვადასხვა მასშტაბური აქციები იქნება პორტებთან იქნება. მათ უნდა იცოდეთ რომ ქართველი ხალხი წავა ბოლომდე. ეხა აედექით ბიჭებო დაახვიეთ ეს ვიდეო, დაახვიეთ თქვენი საქმეები და ხუთში რაც უნდა უგრათ მე ამ დახვეულ საქმეს თქვენ თვითონ ჩემზე კარგად იცით. გითხარით ძალიან ომახიანია მისი პოზიცია ამ შემთხვევაშიც, მაგრამ მე ვიღაცამ შეაპარა რომ დაგიჭირონო ეს ბებრუხანები ვის დაიჭერენ ვინუდა და ბიზინა იმეშვის რის თავი აი ასეთი არის განწყობა პათოსი სულისკვეთება ვისი დამჭერია ივანიშვილი და რისი დამჭერიაო რაღაცა სიტყვაც იხმარა ბებრუხანაო არ ვიცი ვინ იგულისხმა ივანიშვილზე ჯერ არ ითქმის ბებრუხანაო და ბებერიო ამთვისად არ ითქმის და სხვათა შორის ეს სიტყვა სალანძღავად არ უნდა გამოიყენოს არავინ საქართველოში საამისო ტრადიციები არ არსებობდა საქართველოში ასაკს ყოველთვის პატივს სცემდნენ მაგრამ აი როგორ აყენებენ ყველაფერს თავდაყირა და როგორ ანგრევენ და სპობენ ყველაფერს იმ გზაზე სადაც და რომელსაც ფელს დააკარებენ ასეთი გახლავთ ეს პოზიციები და ბოლოს ბატონმა ხაბეიშვილმა განაცხადა რომ მე პატიმრობისთვის მზად არ ვარო მე არ ვარ პატიმრობისთვის მზად მე ვარ გამარჯვებისთვის მზად არანაირი პატიმრობა უნდა გავიმარჯვოთ ქართველმა ხალხმა დედას გეფიცები პირობას ვიძლევი რომ ამათ უტირებს დედას აღარაფერზე არ დგანან პირველივე ზუსტად 20 წუთში იგრება აღიარება ამ რეჟიმის მშვიდობიანი დამხობა აქვს კაც ეთყობა იმედი რაღაცის ზურგის ქარის იმედი აქვს დასავლეთის იმედი აქვს იარაღის იმედი აქვს უკრაინიდან შემოტანილი ასაფეთქებელის იმედი აქვს იმავე უკრაინიდან შემოტანილი იდეოლოგიური სტერეოტიპებისა და შაბლონების იმედი აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სხვათა შორის დღეს არის ძალიან პოპულარული ეს ChatGPT მოგახსენებათ თქვენ ხელოვნური ინტელექტი და ჩვენ ვთხოვეთ ხელოვნურ ინტელექტს რაღაცა სიმბოლო და ალეგორია მოეცა ბატონი ხაბეიშვილის ხელოვნურმა ინტელექტმა ასე ჩათვალა საჭიროდ, ასეთი სიმბოლო გამოიგონა ხაბეიშვილისთვის, რაც შეეხება დაპატიმრებას, ეს ყველაფერი ასე დასრულდა. და ბოლოს ჩვენი ამ რუბრიკის დასასრულს მინდა ერთი გონიერი კაცის ანალიზი შემოგთავაზოთ, ძალიან მოკლე ანალიზი. რატომ ვაკეთებთ ამას? რისთვის ვაკეთებთ ამას? ის შეკითხვას სვამს.
და თვითონვე პასუხობს. აი ამას, სახელმწიფო გადატრიალებას, რევოლუციას, რაც გნებავთის დაარქვით, მაგრამ რასაც ვამზადებთ და რაშიც რაღაცა რაოდენობა თუნდაც მცირე, მაგრამ მაინც გარკვეული რაოდენობა ქართველი ხალხისა მონაწილეობს. რატომ ვაკეთებთ ამას? ადამიანს რომ მოუწოდებ გაწირე შენ სიცოცხლე და თავისუფლებაო, გარისკეო. ხო მინიმუმ უნდა უთხრა პრემიერი ვინ იქნება. ხაბეშვილისთვის ვაკეთებთ ამას, ხაბეშვილი პრეზიდენტი იყოს თან რა ვიცი, ბურჭულაძე პრემიერია. რაღაცა ხო უნდა ისმოს. ხუთი აღარ ხუთი რო გაიღვიდეს საქართველოს დაუშვა დაამხეს. ვინ მართავს ამ ქვეყანას? აი ჯარს ვინ გასცემს დანებას? პოლიციას, სულს. თუ ის თავისით მოძრაობს, ის ქართულს ვერ რჩება, უბრალოდ ვიღაც ერთი გაიქცა, პირობითად ბიზნესმენი ან დირექტორ კობახიძე? აი ასეა, აბსოლუტურად სწორია ეს შეფასება, ეს ანალიზი, ეს დაკვირვება. თვითონ იმ ხალხმაც კი, რომელსაც იმაზე მეტი გონება არ აქვს, რომ აი ამათ დასდევს უკან და ამათ ჭკუაზე დადის. იმათაც ხომ უნდა დაუსვან. თუნდაც მათ ხომ უნდა დაუსვან საკუთარ თავს შეკითხვა, რისთვის კეთდება ეს ყველაფერი და რა უნდა იყოს მერე გაგრძელება. ამისა, რომ ის მისაღები იყოს მთლიანად საზოგადოებისთვის, ქართველი ხალხისთვის და ან თუნდაც მათთვის, ვისაც ახლა ვლაპარაკობ. ეს შეკითხვა უცებრად უნდა დაისვას, მაგრამ ალბათ ამდენი გონებრივი პოტენციალი საზოგადოების იმ ნაწილში, ვინც ამათ გვერდით დგას ან აპირებს დადგომას, სამწუხაროდ არ არის. ახლა მოდით ისევ გადავინაცვლოთ პოლიტიკისკენ, საერთაშორისო ცხოვრებაზეც უნდა ვთქვათ ერთი-ორი სიტყვა და მინდა რამდენიმე რაკურსით შეგახედოთ მოვლენებისადმი, რომელიც ბოლო დღეებში განვითარდა. პოლონეთში შეფრინდა დრონები. გარედან შეფრენილი დრონები, რომლებმაც მათ იქ რაღაც დააზიანეს, მაგრამ რა იყო და რასთან მქონდა საქმე? პოლონელები ამტკიცებენ, რომ ეს რუსული დრონებია. თუმცა შესაძლებელია ეს უკრაინული დრონებიც აღმოჩნდეს. შესაძლებელია რუსულიც იყოს, ათასნაირი შეცდომა შეიძლება მოხდეს სადმე. არ ამგონია, რომ რუსეთი ახლა თავს დაესხას და ისიც დრონებით პოლონეთს. იმიტომ კი არა, რომ ამ შემთხვევაში ხას უსვამ რუსეთის, ვთქვათ, დიდბუნებოვნებას და კეთილსულს, არამედ იმიტომ, რომ რუსეთის ინტერესებში ეს არანაირად არ შედის. ახლა კიდევ მეორე სახელმწიფოსთან ომის გაჩაღება. ამიტომ გასარკვევია ეს საკითხი რა მოხდა, მაგრამ ნახოთ აი რა მოყვა ყველაფერ ამას. ბატონი ტუსკი. ეს სიტუაცია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე მეტად გვაახლოებს ღია კონფლიქტთან. უკრაინა-რუსეთის საზღვარზე სრულმასშტაბიანი ომია, თუმცა უკვე მოხდა ჩვენს ცაზე ისეთი რამ, რაც უბრალო პროვოკაციას სცდება. დღეს საჭიროა ნატოს წევრების სრული მობილიზაცია და უნდა შეწყვიტონ კომფორტის ზონაში ყოფნა. მათი პირველი გზავნილებიდან ვხედავ, რომ ნატოს ქვეყნები მართლაც აცნობიერებენ, რომ ეს მათი პრობლემაა და მათი ომიცაა. აი ასეთი დაპირისპირების ინტონაციები და სურვილი, რომ როგორმე გამწვავდეს ვითარება, მოხდეს დაძაბულობის ესკალაცია. ეს ბატონი ტუსკი გახდათ, ახლა მოусმინოთ ნატოს გენერალურ მდივანს, ბატონი რუტე. ჩემი გზავნილი პუტინისთვის ნათელია, შეაჩერე ომი უკრაინაში, შეწყვიტე ომის ესკალაცია, შეწყვიტე მოკავშირეების საჰაერო სივრცის დარღვევა. იცოდე, რომ ჩვენ მზად ვართ დავიცვათ ნატოს ტერიტორიის თითოეული სანტიმეტრი, მათ შორის საჰაერო სივრცეთ. უმარტივესი პასუხია, შეწყვიტეთ შეიარაღება და დაფინანსება რუსეთის და შეწყდება ომი. ეს 1000 ჯერ გითხრეს, მაგრამ თქვენ აგრძელებთ ჯიუტად იმას, რასაც აკეთებთ და რაც არ არის სწორი, რასაც ევროპაში მოაქვს დაძაბულობა და რამაც შეიძლება მართლაც ჩაითრიოს და რაღაცა დიდი უბედურება მოუტანოს ევროპას, რომელსაც საკუთარი თავისთვის, გასმა რომ თქვას, ყოველთვის დიდი უბედურება მოქონდა. მსოფლიო ომები გინდა თუ ფაშიზმი გინდა თუ კიდევ 1000 რამის ჩამოთვლა შეიძლება. აი ამ განცხადებებს, რა თქმა უნდა, არ ჩამორჩნენ ბრიტანეთისა და საფრანგეთის ლიდერები. რუსეთს მოუწოდებამ დაუფიქრებელ ქმედებას ბოლო მოუღოს. ჩვენი მოკავშირეების უსაფრთხოების კომპრომისზე არ წავალთ. ეს იყო რუსეთის მხრიდან უკიდურესად უგუნური ნაბიჯი. ჩვენ გავაგრძელებთ პუტინზე ზეწოლის გაძლიერებას, ვიდრე არ იქნება სამართლიანი და ხანგრძლივი მშვიდობა. აი ეს გახლავთ ეს ეპიზოდი, რომელიც მინდოდა დღეს თქვენთვის აი ასეთი ფორმით შემომეთავაზებინა, შეკუმშული ფორმით, იმიტომ რომ აქ ჩანს თუ როგორია
განწყობილებები და განწყობილებებში სამწუხარო განწყობილებებში ჯერჯერობით რომ არ ჩანს არავითარი ასე ვთქვათ დადებითი ძვრა. ახლა როგორია ვითარება ევროპის მთელ რიგ ქვეყნებში, მაგალითად საფრანგეთი. ეს საფრანგეთია სპეცდანიშნულების რაზმის საპროტესტო აქციებს წყლის ჭავლით, წიწაკის სპრეითა და დიდი რაოდენობით ცრემსადენი გაზის გამოყენებით შლის. ხელკეტების გამოყენებით ფიზიკურად უსწორდებიან აქციის მონაწილეებს. დაბლოკე ყველაფერი ამ სლოგანით საფრანგეთის ქუჩებში ათასობით მოქალაქე ანტისამთავრობო აქციებს აწყობს. მაკრონის მიერ გადადგმული ნაბიჯებით, მათ შორის ახალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატურის დასახელებით უკმაყოფილო დემონსტრანტები ქვეყნის მასშტაბით არაერთ ქალაქში შეიკრიბნენ. პროტესტის მთავარი მიზანი ქვეყნის დიდი ქალაქების პარალიზება და ამ გზით ხელისუფლების წნეხის ქვეშ მოქცევა. გადაკეტილი გზები, დაზიანებული ინფრასტრუქტურა და ცეცხლის კერები ქუჩებში. დემონსტრანტები მაკრონის მიერ პრემიერად ლეკორნუს წარდგენას პროვოკაციად აფასებენ. აი, ასეთი ვითარება მაგალითად საფრანგეთში. ახლა იმასაც მიაქციეთ ყურადღება, თუ რა სისასტიკი თუ სწორდებიან ამ დემონსტრანტებს, ქუჩაში გამოსულ ხალხს და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი ეს ხდება იმ ქვეყანაში, რომლის ხელისუფლება მათთვის მისაღები არ არის, ანალოგიური კი არ არის, გაცილებით უფრო დაბალი დონის წინააღმდეგობა, რომელიც დემონსტრანტებს შეიძლება შეხვდეს ხელისუფლების მხრიდან, მათ მიერ ფასდება როგორც კატასტროფა, ავტოკრატიისკენ სვლა, დიქტატურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს აუცილებლად უნდა იყოს ხელისუფლების ცვლილების საფუძველი და სარჩული. ასეთია მიდგომები, ორმაგი მიდგომები ევროპაში. სხვადასხვა არც ევროკავშირში, აი ამ ორგანიზაციაში, ამ სტრუქტურაში გაერთიანებულ ევროპაშიც არის დიდი წინააღმდეგობა, დიდი არეულობა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მინდა ყურადღება მივაქციო ურსულა ფონ დერ ლაიენის მიმართ გაჩენილ ახლებურ, არც თუ მთლად ახლებურ, მაგრამ უფრო გამწვავებულ პოზიციებს. Another important point. Okay, Miss Schneider. ევროპარლამენტში ურსულა ფონ დერ ლაიენს წლის უმნიშვნელოვანესი სიტყვა რამდენჯერმე შეძახილებით შეაწყვეტინეს. მას მშიშარა, ამპარტავანი და ექსტრემისტი უწოდეს. ევროკომისიის პრეზიდენტს სტრასბურგში მზარდი ოპოზიციის ფონზე მოუხდა მომავალი 1 წლის გეგმებისა და ხედვების გაცნობა. ევროკომისიის პრეზიდენტმა წევრ სახელმწიფოებსა და ევროკავშირის ინსტიტუტებს ერთობისკენ მოუწოდა, თუმცა სხვადასხვა ქვეყნისა და პოლიტიკური ჯგუფის ევროპარლამენტარებმა ფონ დერ ლაიენი ევროპის განადგურებაში დაადანაშაულეს, მის პოლიტიკას კრახი უწოდეს, ამხილეს პოლიტიკური დღის წესრიგის არასამთავრობო ორგანიზაციების მიზანმიმართულ დაფინანსებაში და გადადგომისკენ მოუწოდეს. Taraki Ursula von der Leyenis მიმართ გაჩენილია ეს დამოკიდებულება, ვახსენეთ და ამასთან დაკავშირებით რაღაცა ორიოდე სიტყვა ვთქვით, მოდით მოусმინოთ ევროდეპუტატებს, რომლებიც მიმართავენ ქალბატონ ფონ დერ ლაიენს. შეშინებული ხარ, ხალხის ბრას ხედავ და საკუთარი ტყავის გადარჩენას ცდილობ. ერთი მხრივ ხალხს უცინი, მეორე მხრივ კი ხალხს ზურგში დანასურტყავ. ჩვენ ამას აღარ დაგვიშებთ. კრახის კულმინაციას მიაღწიეთ. თქვენ დაგვანახეთ ამპარტავნება, უნარობა, გამჭვირვალობის ნაკლებობა, პროპაგანდა და სუბსიდიები იდეოლოგიურად მართული NGO-ებისთვის. თქვენი ომისა და სანქციების პოლიტიკის გამო ხალხი ენერგეტიკის ხარჯებს ვერ აუდის. თქვენ ევროპა გაანადგურეთ და სრულ კოლაფსამდე ერთი ნაბიჯი გვიკლია. ერთი სამსახური მაინც გაუწიეთ ევროპას და გადადეკით. აი ამ მდგომარეობაში ჩავარდნილი ევროკავშირი მაინც ახერხებს იფიქროს საქართველოს დასჯაზე, სანქციებზე, უვიზო რეჟიმის გაუქმებაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წყევლა რაღაცა. ეს არის ეთყობა დაღუპვის პირს მდგარი გაერთიანების აი ბოლო აგონიური მომენტები, რომლებიც თავს არ დამალავს საბოლოოდ და მოხდება ის, რაც როგორც ჩანს მოსახდენია. ახლა გადავინაცვლოთ ამერიკის შეერთებული შტატებისკენ ორიოდე სიტყვა ვთქვათ ამ ქვეყანაზეც. იქ მოხდა ერთი საშინელი მკვლელობა. ერთ-ერთი უკანასკნელი შეკითხვა, რომელზეც ჩარლი კირკმა პასუხის გაცემა შეძლო, ასე ჟღერდა. იცით, რამდენი ამერიკელი ტრანსგენდერია პასუხისმგებელი მასობრივ სროლაზე? მეტის მეტად ბევრი.
ამ პასუხიდან რამდენიმე წუთში გაისმა ერთი გასროლის ხმა. დაახლოებით 200 მეტრიდან ნასროლმა ტყვიამ ჩარლი კირკი იმსხვერპლა. მკვლელობა იუტის უნივერსიტეტში მისი ცოლშვილისა და 3000-მდე სტუდენტის თანდასწრებით მოხდა. 31 წლის ჩარლი კირკი ცნობილი კონსერვატორი აქტივისტი, ყოველდღიური პოდკასტის წამყვანი და დონალდ ტრამპის უახლოესი მოკავშირე იყო. გამოირჩეოდა საჯარო დებატებით, რომელთაც ამერიკის მასშტაბით სხვადასხვა უნივერსიტეტსა და კოლეჯში მართავდა. მის მთავარ სადისკუსიო თემებს შორის იყო ქრისტიანობა, ტრადიციული ოჯახი, ბიოლოგიური სქესის აღიარება და სიტყვის თავისუფლების დაცვა. თუ გიმკითხავენ რა არის ქორწინება, ვიტყვი, რომ ქორწინება არის ერთი კაცის და ერთი ქალის ერთობა. თუმცა მე არავინ ბძულს, არც ის ადამიანები, რომელთა ცხოვრების წესიც ღმერთისგან ნაკარნახებს არ ემთხვევა. აი ასეთი კაცი იყო ჩარლი კირკი, რომელიც სრულიად ახალგაზრდა ასაკში დაიღუპა, შეიწირა ვერაგმა ძალამ, ლიბერალურმა, ფსევდოლიბერალურმა ძალამ, რომელიც საკუთარ თავს ლიბერალურ ძალას უწოდებს. იმიტომ რომ ჩარლი კირკი იყო ადამიანი, რომელიც იბრძოდა ღვთაებრივი წესების, ადამიანური წესების, ზნეობის დასაცავად, ტრადიციულ ღირებულებათა დასაცავად. ანუ იყო ღმერთის, ადამიანის და ზნეობის დამცველი კაცი. სამწუხაროდ, ასეთია ამერიკული ცხოვრების წესი. ეს ეგრეთ წოდებული ლიბერალები, რომლებმაც გააბინძურეს მთელი მსოფლიო, რომლებმაც თავს მოახვიეს მსოფლიოს, სცადეს ყოველ შემთხვევაში ყველაზე ბინძური ვნებები, ყველაზე ბინძური ღირებულებები და დაარქვეს ამას დასავლური ღირებულებები. სინამდვილეში ეს არის ანტიადამიანური, ანტიღვთაებრივი. ეს არის სატანის ზეობა დედამიწის ზურგზე. აი ამ ადამიანებმა შეიწირეს ჩარლი კირკი და შეიწირავენ კიდევ ბევრ სხვა ვინმეს, ვინც მათ წინ აღუდგება, მაგრამ ისინი ვერ გაიმარჯვებენ, იმიტომ რომ მათი გზა თავიდანვე არის დაწყევლილი გზა. სხვათა შორის პრეზიდენტი ტრამპიც კინაღამ შეიწირა აი ამ ძალამ, გახსოვთ თქვენ, როგორ გადარჩა ის მათ მიერ გასროლილ ტყვიას. ასეთია ჩარლი კირკის მკვლელობასთან დაკავშირებით პრეზიდენტ ტრამპის პოზიცია. დროა ყველა ამერიკელმა და მედიამ თვალი გაუსწოროს ფაქტს, რომ ძალადობა და მკვლელობა არის განსხვავებული აზრის მქონე ადამიანთა დემონიზების ტრაგიკული შედეგი. წლების განმავლობაში რადიკალი მემარცხენეები ისეთ შესანიშნავ ამერიკელებს, როგორიც ჩარლი იყო, ნაცისტებს და ფაშისტებს ადარებენ. ეს რიტორიკა პირდაპირ პასუხისმგებელია იმ ტერორიზმზე, რომელსაც ჩვენს ქვეყანაში დღეს ვხედავთ და ეს ახლავე უნდა შეწყდეს. როგორია დასავლეთში, ამერიკასა და ევროპაში ჩარლი კირკის საზიზღარის საშინელი მკვლელობის ამ ტერორისტული აქტის გამო რეაქცია. თქვენ შეშფოთდებით ამ რეაქციის გამო. ჩარლი კირკის მკვლელობამ ამერიკის შეერთებულ შტატებში მემარცხენეებსა და კონსერვატორებს შორის მწვავე პოლარიზება და იდეოლოგიათა დაპირისპირება კიდევ უფრო თვალსაჩინო გახადა. წარმომადგენელთა პალატაში კონგრესმენის თხოვნას, რომ წუთიერ დუმილთან ერთად ჩარლი კირკისთვის ელოცათ, დემოკრატებისგან კატეგორიული უარი ჩხუბი და გინება მოჰყვა. Wait a minute. ჩარლი კირკის მკვლელობით გამოწვეული პოლიტიკური რყევები დღეს ევროპარლამენტშიც იგრძნობოდა, სადაც ანალოგიურად 31 წლის აქტივისტის ხსოვნის პატივსაცემად პატრიოტებისა და კონსერვატორების მიერ მოთხოვნილ წუთიერ დუმილს მემარცხენეებმა პატივი არ სცეს. Herr Kollege Weimers, wir haben abgesprochen und Sie wissen, dass die Präsidentin ერთი დაზუსტება უნდა გავაკეთო. აქაც აქ მემარცხენეობა არაფერ შუაში არ არის, ხდება ტერმინთა აღრევა. და ეს ხდება სრულიად შეგნებულად. ტერმინთა აღრევით ცდილობენ ისრების ისე გადაწევას, რომ დაზიანდეს არა ის, ვინც დამნაშავეა ამგვარ ქმედებებში, არამედ ის, ვინც აქ არაფერ შუაში არ არის. მემარცხენეობა სულ სხვა პოზიცია გახლავთ, სულ სხვა პოლიტიკური მიმართულება გახლავთ. ეს ყველაფერი, ეს სიბინძურე, რაც ახლა ხდება და ეს დამოკიდებულებაც არაადამიანური დამოკიდებულება, სატანის დამოკიდებულება არის ლიბერალების ნამოქმედარი და ეს აღრევა, ტერმინთა აღრევა შეგნებულად არის მოყმობილი. ახლა ნახოთ როგორია ამ მკვლელობასთან დაკავშირებით მედია და სოციალური მედია
როგორია მათი პოზიცია. ჩარლი კირკის მკვლელობაზე არაადეკვატური რეაქციები იყო მემარცხენე მედიაშიც. MSNBC-ის ანალიტიკოსმა პირდაპირ ეთერში 31 წლის აქტივისტის მკვლელობა ირიბად გაამართლა, რის გამოც არხს მისი გათავისუფლება მოუხდა. სოციალურ ქსელში კი ეგრეთ წოდებულმა ლიბერალებმა კირკის მკვლელობით სიხარული ღიად გამოხატეს. კონსერვატორი აქტივისტის მკვლელობამ ამერიკელი ხალხის დაპირისპირებაც გამოიწვია. აიდაჰოში მისი ხსოვნის პატივსაცემად გამართულ ღონისძიებაზე ჩარლი კირკის იდეების მოწინააღმდეგე ხალხში სკუტერით შევარდა, მას ფიზიკურად გაუსწორდნენ. საშინელია, დამთრგუნავია ასეთი პოზიციის გამოხატვა, მაგრამ ეს სადღაც ჩვენგან შორს კი არ ხდება. არა, ჩვენგან შორსაც ხდება, მაგრამ ჩვენთანაც ხდება, საქართველოში შემოდის. ეს არის ის, რომ ის სატანა თავის ბუნაგში კი არ მოქმედებს მარტო, არამედ გამოდის იქიდან და შედის იქ, სადაც ნაკლებად მოელიან. საქართველოში ასეთი პოზიციები გამოიხატა. რასაც ყარი იმდენი ხალხი იხოცება, რაღა შეიცოდო კაცო. ძალიანაც არიტირო. რა ფასი აქვთ რადიკალებისთვის ადამიანის სიცოცხლეს ამ განცხადებებიდან მარტივად იკითხება. პროევროპულობას ამოფარებულები ამჯერად ცინიკურ და შეურაცხმყოფელ კომენტარებს ამერიკაში მომხდარ მძიმე ტრაგედიაზე ავრცელებენ. ადამიანური ღირებულებებისგან დაცლილი ამ კომენტარების ავტორები ტრადიციულად ქართული ოპოზიცია და მათი მხარდამჭერები არიან. მკვლელობა ზოგადად დასაგმობი და მიუღებელია, მაგრამ იმდენად ამაზრზან პოლიტიკას აწვებოდა, რა ვქნა, მაპატიეთ, მაგრამ აგერ დარდი. ვფიქრობ დღეს მსოფლიოც როგორც ჩვენ, ან აქეთ, ან იქეთ არის. შიგ არტერიაში გაარტყეს ამ მაგაქოც. ძაღლი მიაკვდა. ეს ადამიანები ჩვენს გვერდით ცხოვრობენ. ხვდებიან ალბათ ქუჩაში, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებზე, სხვაგან და სხვაგან და კონტაქტში შემოდიან. ჩვენ ყოველდღიურად ვაწყდებით, ვიკვეთებით ამ ადამიანებთან. ისე რომ არც ვიცით, ვერც ვაცნობიერებთ, ვისთან გვაქვს საქმე. არადა ეს არის წმინდა წყლის სატანა. ეს არის დაცემული ადამიანი. ეს არის ადამიანი, რომლის ფეხზე წამოყენება უკვე შეუძლებელია. ეს არის ადამიანი, რომელმაც სული დათმო. ეს არის ადამიანი, რომელიც ღმერთსაც განუდგა და კაცსაც განუდგა. აი ამგვარ ადამიანებთან გვიწევს ცხოვრება და მათი პოზიციის შესაფასებლად მინდა ერთი პატარა ფრაგმენტი შემოგთავაზოთ ბატონ შალვა პაპუაშვილის ნათქვამიდან. ტრაგედიამ, რომელიც ამერიკაში დატრიალდა, შეძრა საზოგადოებამ სოფლიოს მასშტაბით. მათ შორის ის ადამიანებიც, რომლებსაც კონსერვატორი სპიკერის ჩარლი კირკის შესახებ აქამდე არც სმენოდათ. ამ მკვლელობამ კიდევ ერთხელ ნათლად დაგვანახა მთავარი ტრაგედია: ზიზღის, სიძულვილის, შუღლის მთესველი იდეოლოგები და აგიტატორები, რომლებიც ფაშისტური ვნებით ამრუდებენ საჯარო სივრცეს. გონებას უბინდავენ მოწყვლად ადამიანებს, აქცევენ მათ დეჰუმანიზებულ არსებებად და არათუ პოტენციურ, არამედ რეალურ სასხლეტის გამომკვრალებად. ლიბერალურმა ფაშიზმმა შეძლო და მსგავსი დაჯგუფებები საქართველოშიც გააჩინა. ასეთი არის პოზიციათა შეჯახება, ასეთი არის დაძაბული ვითარება, რომლის ესკალაცია ხდება ჯერჯერობიდან, ვნახოთ ეს ყველაფერი სანამდე მიგვიყვანს. მე ამ გადაცემას დავარქვი არ შეგეშინდეთ, მაგრამ რას ნიშნავს არ შეგეშინდეთ? იმ დროს, როდესაც აი ასეთი ვითარება გვაქვს. იმ დროს, როდესაც ადამიანის სახე დაკარგული რაღაცა მასა დალაშლაშებს ჩვენს ირგვლივ. იმ დროს, როდესაც ვემზადებით რაღაცა გაცილებით უფრო ცუდისთვის, ვიდრე იმ მდგომარეობა, რომელშიც ვიმყოფებით. რატომ არ უნდა შეგვეშინდეს? საიდან მოვიტანე ეს პოზიცია? რა მიმაგრებდა ზურგს? საქართველოს პატრიარქი. თითქოს დარდმა მოიცა მთელი საქართველო, მაგრამ არ შეგეშინდეთ. დარდი სიხარულად გარდაიქცევა. ღვთისმადლი და ღვთის დახმარებით. ალბათ ყველაზე უპრიანი სწორედ აქ არის.
ის რიტუალი, რომლითაც ვამთავრებ ამ გადაცემას. სანთლის დანთება და პირჯვრის გადაწერა. რა თქმა უნდა, თუ რამე უშველის საქართველოს სოფლიოს ალბათ სიწმინდეები ჩვენთვის პირველეს ყოვლისა ეს არის მართლმადიდებლობა. ჩვენ ახლა გველაპარაკებოდა მართლმადიდებელი პატრიარქი, რომელმაც ვთხოვა არ შეგეშინდეთ. იმიტომ რომ არსებობს უფალი. იმიტომ რომ არსებობს სამართალი. იმიტომ რომ არსებობს ზნეობა. ჩვენც ამ გზის უნდა ვიაროთ, ამ გზას უნდა მივენდოთ და როგორც ის ანგელოზი პატარა, რომელიც ჩვენი გადაცემის ბოლოს აი ამ ისვის ძნელად გადასალახავ ბარიერს, ამ კიბეებს ძლევს, იმიტომ რომ მიუახლოვდეს ეკლესიას, მიუახლოვდეს ღმერთს, მიუახლოვდეს ჭეშმარიტებას, მიუახლოვდეს სიკეთეს, მიუახლოვდეს სიყვარულს და მიუახლოვდეს ანთებულ სანთლებს. აი, ასევე უნდა ვიაროთ ჩვენს იმისთვის, რომ ყველაფერ ამას მიუახლოვდეთ. აი, თითქმის ყველაფერი ის, რისი თქმაც დღეს თქვენს წინაშე მინდოდა, ამით დავასრულებ გადაცემას იმ იმედით, რომ ისევ შევხვდებით ერთმანეთს პარასკევს საღამოს 7 საათზე გადაცემაში სპეციალური გამოშვებით. ნახვამდის.